მოგესალმებით ყველას. დმანისის ამბებმა მეგონი კარგად ჩაიარა რა. აფელი არ მომხდარა იქა გარდა იმის გარკვეული ემოციური შეჯახებების. მე ყველაფერი მოწესრიგე და ეს ყველაფერი კიდე როგორ უწყობს ხელს ეს მოვლენები მედია საშუალებების სამუშაოს შენარჩუნებისთვის რო არის ხო ეს პროცესები რო არის ხოს ყველა ტელევიზია დაიხურება რა იმიტომ რომ აბას რა არის და იმ დღეს თუ დაკავებული იყვნენ ამ დმანისის და თელერიგის ისულე ახლა მელით ახლა იქ ჩავიდა რაღაც ეხთა იქ ლენინს ეს ჩვენ ვიღაცა წარმომადგენელი ორჟონიკიძე მელია და არ ვიცი მარქსი ეს ლენინი ანის ლენინი ეს ორჟონიკიძეა ხო პარალელები რო მოუძებნოთ. აი ამით არის დაკავებული. შემოყრის ეს ანუ გრიგოლია და მე ხო ვაუ, გრიგოლია უნდა დავარქვა, იმიტომ რომ ვაუ, ეს ძალიან ქართველებს ძალიან უსწავლიათ ინგლისურ. ვაუ, რაღაც ლაპარაკობდა ამას წინათ იქ. ითხვა და უსვა იმ სალომე ზამადაშვილს და გაკვირვების ის იყო რაღაც შორიზე. ვაუ. ეს აი აკაკობა გული შემაწუხებელია რა. აი ზოგი უცხო სიტყვების კორიანტილით კოხტა პრუწაო განათლებულობა აჩვენოს ზოგმარ მე ევროპელი ამერე ვაუ ერთი ამერიკელმაცა თქვას რა აი რაღაცა ქართული რაღაცა ან რუსული რა არის ეს რა უბედურება ესე რომ ესე იგი დამოუკიდებლად ჩვენგან დამოუკიდებლად ისე ხარ მიტმასნებული დასავლეთს გულის ამრებია როგი ყურებს სხვა რა და ისეთი გულის ამრები იყო იქ ინგა გრიგოლია დაბერდა ქალი 50 წელს გადაცთავ ტვენით ახლა 100 წელს არის გონი მე მგონი ვაუ ქართულში ვაუ გაგიგია ძე თქვენ გაოცების გამომხატველი სიტყვა ვაუ ინგლისურად რო არის და დაბადების დღე არის ჰეპი ბერზდეი რო არის კიდე ინგლისურ და სიმღერი და ტექსტით როგორც რუსეთში რაჭირს ამ საბჭოთა სივრცეს რატო არიან ესე გალესილები ამ ევროპა ამერიკულა რო კითხო დამოუკიდებლები არიან და მთელი ეს პროცესები რომელიც საქართველოში მიდის პირდაპირ აი შოუ ბიზნესს ხელს პირდაპირ უმართავს დააკვირეთ რეაქციაში ვინაყავს შეყრილი ამ ინგა გრიგოლიას ახლა ეს თუ მითითებით არ არის არ ვიცი რა ხალხი მყავს ამას რისთვის არის ეს გადაცემა სად მოხიკეკ პიჟონი ხალხი და ეს მთელი რიგი რაღაცები აი დღესაც იყო სად მოძებნე ეს ბარახლო ხალხი მხოლოდ იმიტომ რომ შენი სამსახური იყოს კაცო ეს ლაყაფი ხო არაფერს არ ადგება ადამიანებს სულ სხვა ხალხი ამანდა მას მე რაც ამან იწუნია პოლიტიკის ზეწოლა სააკაშვილის დროს ჭუა ისწავლა ამ ხალხმა და მიხვდა რომ სამსახურისთვის ჯობი ესე ვიყო და იქიდან მოყოლებული ეს ტელევიზია ირმე გინდა ის დაარქვე პრაიმ ტაიმი და მე კიდე ი რეაქცია და გინდა ისა ეს უკვე პირდაპირ ბიზნეს ბერახჩუა ქალი არის მოდი ასე ვთქვათ ხო ნათლობა საქართველოში მაღალ დონეზე ეს ხო იმ ოჯახის ივანიშვილის რაღაც რელიგიური ნათლობრის რაღაც ცერემონიალ ნათესაურ კანტორაში გადის და ეს ტელევიზია ხოლმე მაგას დაუპირისპირდება ამიტომ ესეც შენარჩუნებული აქვს ამას რეაქცია ერთგვარი ხტი არ უნდა შექმნას ტელევიზიამ ადრე სხვა დანიშნულება ქონდა ამას რევოლუციური და შეუხტრენ გახსოვთ როდესაც იყო ეს ბადრი პატარკაციშვილი და ის ტელევიზია იმედის ტელევიზია პირდაპირ იატაკზე განართხეს ინგაგრიგო მას მე ამან ჭკუა ისწავლა და ეხლა ეს რეაქცია გადაცემ არის სუფთა ვირტუალურ სამყაროში რაღაცა დროსტარება თავის ახლო ნათესავები, შორეული მეგობრები, მეგობრის მეგობრებს შეყარის, ესე იგი, გაუნათლებელი ქალი რო აშკარად ჩანს რა. ანუ არფელი არ აქვს წაკითხული რა. საერთოდ ქართული ლიტერატურა თუ ამანის, შემიძლია კითხვა დაუსვა რა. ანუ არც ქართული კულტურა იცის, არც ქართული ლიტერატურა, ხელოვნება, არც საბჭოური, არც ფეოდალური. კითხვები ძალიან ესე დიშოურია, ჭიჭყინებს. ესე იგი, იმ თავითვე სამსახურის შექმნა მაგან სამსახური აკურთხა ბიზინა ივანიშვილმა და ხელი შეუხებელია რა და რატო ჭყრიალებს ვითამ ახლა დიდი ოპოზიციონერი ტელევიზია იყოს ეს ფსევდო ოპოზიციური ტელევიზორები მთავარი არხი აი ეს ტევე პირველი ფორმულა თქვენ გჯერათ რომ ეს ოპოზიციური ტელევიზია არავით არის შემთხვევაში ეს უნისონში არის რა მთავარი მეებთან რა და მიდის ესე და ხალხი მორიგი მოტყუების იმაში არის. როდის გამხდის ლაჩერულ ილუზიაზე ვლაპარაკობთ, ერთ-ერთი ილუზია კიდე ის ილუზია არის. ლათინური სიტყვა ეს ილუზია, ეტიმოლოგია მაგის. ნახეთ რა როგორი არის. ხო რეალობის დამახინჯება, აი რაღაც ცრუ წარმოდგენებით ცხოვრება, ცრუ შენი ფსიქიკური იმების გატანა გარეთ როგორც რეალობა. ეს არის ხო? ჩემი ფსიქიკური წარმოდგენების გარეთ გატანა. და იმით უყურებ რეალობას. რეალობას კიდე ეს ფარავს ჩემი ცრუ წარმოდგენები. ილუზია ეგ არის. და ეს არის გინდა არ გინდა, მაგრამ მოქმედებს და მე თვითონ ეს პოლიტიკური ილუზია ხო საქართველოსი ყველა ილუზიონისტი არის.
ზოგს რაღაცა თავის წარმოდგენებით ფეოდალური საქართველო აქვს, ზოგს რაღაცა ამერიკა, ზოგს ვაუ გაგება აქვს გამიგე, ამერიკა ამას ვაუ გონია რა, ჩამოყავს ვიღაცა, ვიღაცა პიჟონი ჩამოიყვანა, ახლა დიდი დიდი ის იყოს ახლა საქართველოში ჩამოვიდა რაღაცა, ჯერის მაინტერესებს ამერიკიდან რატო წამოხვედი, მე ის მაინტერესებს რატო მიატოვა ვიღაცა შიბაქაშვილმა ამერიკა და საქართველოში მშენებლობას უნყო ხელი და დაიწყო გახურებები და არ მოეწონა რაღაცეები. ის კი არ დამიწყო საქართველოს, აი ამერიკა რატო მიატოვა? ხო ჩახვედი იქ, ხო იცხოვრე. მე ეს უფრო მაინტერესებს, კი ეს კითხვა კი არ დაუსვა. ახლა გვასწავლის ჭკუას ამერიკიდან ჩამოთრეული სულელი მან და იქ რო ვერ ააწყო ვერაფერი და ახლა ამერიკა მომიდომა საქართველოში. საქართველოში ამერიკა არ იქნება, ამერიკა ამერიკაში და რატო მიატოვა? და მოინდომა ახლა იქ გაღატაკებულ ქვეყანაში ამ ფულის კეთებაც იქ არა, იმიტომ რომ იაფათ ამუშავებს ხალხს მან და 300 ლარად 200 ლარად და არიან ერთ-ერთი ტლიკი-ტლიკინში რა. ძალიან ისეთი სიტუაციებია და თუ ჩვენ ილუზიიდან განთავისუფლებას ვაპირებთ, ახსოვს ხო ჩვენ ვარ რესპონდენტმა აქ ასე ეს კითხვა და გარკვეული გაგებით ძალიან მოკლედ და ძირითადად მივაპოვოთ პასუხი. ამაზე უამრავი სენია ხო? ეს თემა ერთ-ერთი ძლიერი თემაა როგორც რელიგიურ სივრცეში, აი ინდუიზმისა და მთელი რელიგიისენია რა, წარმოდგენები, ეს ადამიანს ხო წარმოდგენები მოყავს. და როგორ შეიძლება მაქსიმალურად იმ რეალობას მივახვიოთ, რომელი რეალობა ჩვენ წინა არის. იმიტომ რომ ეს რეალობა ნამდვილად არის. ეს რეალობა, აი ობიექტური სამყარო არის რეალობა. ეს არ არის ილუზია. ამ ობიექტურ სამყაროში არის ამხმელი სუბიექტი, აი რომლის ცნობიერებაში არის რაღაც პრობლემა და რეალურ სამყაროს ისე არ აღიქვამს, როგორც მოცემულია. და ამიტომ ილუზია სუბთა სუბიექტური ცნება არის. ობიექტს არ განეკუთვნება. ესე იგი მე ადამიანს ჩემშია რაღაც პრობლემა. ამიტომ არის სწორედ ამის გასწორებაზე, ესე იგი სუბიექტის გასწორებაზე იყო აი ეს რაც საღთო წერილში არის, ადამიანის პრობლემის მოხსნა იყო ბიბლიაში. ეს გამოსყიდვა ხო ეგ არის? ის რეალობა, რომელი რეალობაც ახლა ჩვენ ისე ვისეთი დატოვა ღმერთმა. ცოდვილი გარემო კი არ გვაიძულებს ჩვენ და რაღაც კი არ გვეომება. აი ჩვენში არის ომი და ჩემი რაღაც შინაგანი აპატება უკვე სხვანაირად წარმოადგენს იმ რეალობას, რომელი რომელიც ჩემ წინ არის. ამიტომ გამოსყიდვა პირველად ჩეხო ადამიანს. ეს არის აღქმელი სუბიექტი ობიექტისა. და თუ დარჩება ადამიანი გამოუსყიდველი ძველ ცოდვაში, ძალიან დიდი დოზით ილუზიონისტი იქნება იქ. და ცდილობს ამ თავისი წარმოდგენებით წარმოდგენების მოხვევას თავზე საზოგადოებაში ეს გამოაცხადოს წარმოდგენების გლობალიზაცია როგორც რეალობა. ასეთ იყო ძალიან ილუზიონური სახელმწიფო საბჭოთა კავშირი. და დაინგრა იმიტომ, რომ მათ წარმოდგენებით გაიტანეს ობიექტურ სინამდვილეს კარგად ვერ აუღეს ალღო და თავისი თეორიები გაიტანეს გარე და თეორიების მოხვევა დაიწყეს ობიექტურ სამყაროზე და ვერ აშენეს კომუნიზმი, ხო? ჩამოიშალა. აი როგორც სადა პიროვნება თვითონ პიროვნე სუბიექტი განაპირობებს აი ტერმინს. რამდენად მე ილუზიონისტი ვარ? რეალობას აღვიქვამ ისეც როგორიც არის, თუ ძალიან ძნელი ეს შესატყვისობაში იყოს ჩემი ცნობიერება და რეალური სამყარო და ფილოსოფიის ისტორია, სწორედ გნოსეოლოგიას რო სწავლობს, ონტოლოგიას და გნოსეოლოგიას, ხო? არყვევს ესე იგი ობიექტური სამყარო ყოფიერები და აი ამ ობიექტურ სამყაროში არის შემეცნებელი სუბიექტი და სწორედ ამას იხილავს გნოსეოლოგიური საწყისები. აი ამას არყვევდა ანტიკური სამყაროდან მოყოლებული და შესაბამისი სათაურებითაც აქვს წიგნი დაწერა, აი ლოკმა რო დაწერა, ხო, მერე ლოკის აპირისპიროთ ლაიბნიცი რო უპირისპირდება. ის ემპირიკოსი, ეს რაციონალისტი არის, იდეალისტი. ხო, სათაურით ესე იგი როგორ არის ეს? ახალი ცდები ადამიანური გონებისა. ესე იგი ახალი, იმიტომ რომ ჯონ ლოკს ჰქონდა ადამიანური არკვევენ რას? შემეცნებელი სუბიექტი ადამიანი როგორ აღიქვამს იმ ობიექტურ სამყაროს, რომელშიც ცხოვრობს. თუ ეს არ გაარკვია მან, ვერაფერს ვერ მოაწესრიგებს. და უამრავი შრომები არის ამაზე დაწერილი. ადამიანი რა არის, როგორ აღიქვამს, შეგრძნებები, ხო, განხილვამდე ძალიან საინტერესო წიგნები არის წაკითხული გაქვთ თუ არა. აი ეს რომ თუ ადამიანის შესახებ რამეგინა იცოდეთ, ევროპულ აი ამ გამოცდილება ანთროპოლოგიაში უნდა იცოდეს ადამიანმა. ის ახლა ჩვენ საიდან ვეცოდინება რამე? მოვედი და დამდადო გამზადებულ სამყაროში დავიბადეთ. განსაკუთრებით აი ვინც დაიბადა საბჭოურ სინამდვილეში, ხო?
და ნებისმიერ სამყაროში, სოციალურ სამყაროში გულისხმობა დაბადებული, უკვე გამზადებული ხდება ყველაფერი და ჩვენ ვწენიან ამას. საბჭოთა კავშირში დავიბადეთ ყველა ჩვენთაგანია, ვინცა ვართ და დაგხვდა ყველაფერი მზად. მე ვალებოდა, მე ესე იგი ადამიანს, არა ის რომ რაღაცა კორექტივები შევიტანო არსებულ რაღაც გარემოში, პირიქით. რაც დამახვიდეს ის უნდა შემოვიდეს. ესე ობიექტის ზეწოლა არის ობიექტზე. სუბიექტი კი არ გარდაქმნის ობიექტს და ობიექტის ნაკს კი არ შეისწავლის. ობიექტური სამყარო, სოციალური, მატერიალური და პოლიტიკური რო დამხვდა მე, შემომტენეს ყველაფერი ეს, გამომძერწეს და მეუბნებიან რომ ეს არის სწორი. მაინც ნახეთ რა მოხდა. კონფლიქტი მაინც გარდაუვალიყო და ჩამოიშალა. ახლა ვინც იბადება საქართველოში, მასაც აი ტენიან იმას, ახლა ვინც დაიბადა ვთქვა ხო, ახლა 90-იან წლებში, ახლა 30 წელი არის და ასე შემდეგ, რაც დახვდა, აი რაც გაურკვეველი მდგომარეობა, აი ამას ტენიან. პრაქტიკულად 90-იან წლების შემდეგ დაბადებული თაობას რაღაც ღირებულებების სფეროში კი არ იბადებიან, გაურკვეველ სიტუაციაში არის და იმიტომ არის გაუგებრობა. მანდ არ არის მკვეთრად ჩამოყალიბებული პოლიტიკური, ეკონომიკური და თუნდაც მთელი რიგი რაღაც სისტემები და ამიტომ არის მანდ ქაოსი. და საბჭოთა კავშირში დაბადებული ადამიანს პრობლემა არ ქონდა. დავიბადეთ, შემოგტენეს სკოლა, ბაღი, მთელი ამბავი და ეს რასაც გვეუბნებიან, ეს უნდა შემოვიდეს ჩვენში ობიექტური რეალობიდან სუბიექტში, სუბიექტმა უნდა მერე ეს ობიექტური რეალობა წარმოაჩინოს, პროექცირება მოახდინოს. ესე იგი, გამოავლინოს ის, რაც ობიექტიდან ობიექტში გულისხმობ, როგორც გითხარით, არა მარტო მატერია, არამედ მატერიაში მოწყობილი სოციალური გარემო. განსაკუთრებით ვინც დაიბადა 50-იანი, 60-იანი, 70-იანი წლებში. მანამდე შენება მიდიოდა, ვინც იბადებოდა 917-ში, 20-ში, 30-ში. ჯერ იყო ძველიდან ახალში გარდასვლის პერიოდი და ეს ქაოსის პერიოდი იყო. ჩვენ კი დავიბადეთ სრულიად აწყობილ, ყველაფერი დაწყნარებულია, ვინც დაიბადა 40-იანი წლებში, 50-იანი, 60-იანი წლებში და კითხვის დასმის უფლება არ გვექცეულოთა. ჩვენი აშენება იყო. ობიექტური სამყარო აშენებული დაგხვდა და ახლა სუბიექტის აშენება დაიწყო. ამიტომ შემუშავდა ტერმინი ჰომოსოვეტიკუსი. თუ არ იყავი ჰომოსოვეტიკუს საბჭოთა ადამიანი, შენ ესე იგი იყავი დისიდენტი და მტერი მისი და ლიკვიდაცია შეგვემდებარებოდი. აი ახლა ამ საქართველოში რა მდგომარეობაა? აი იბადება ადამიანი და გზაკვალარეულია. აი გაურკვეველი ქაოსური მდგომარეობაა. არ შედგა არაფერი. ეს რეალობა და რეალობა რო აღარ მაშენებს მე, ჩემი სუბიექტური წარმოდგენებით რეალობას ვებრძვი. და არაფერი არ გამოდის, არის კონფლიქტი. რეალობასა ობიექტურ სამყაროსა და სუბიექტების გაერთიანებას შორის, როგორც საქართველოშია. ნახეთ რატომ არის ქაოსი და არ შემდგარი ქვეყანა? და ვინც დასავლეთში გადაპანწალდება, მერე შემოპანწალდება, მაგრამ შემოიტანს რაღაც ვაუ. ვაუ განწყობა რო აქვს. ვაუ. როგორც ცხვენიათ ქართული ინტონაციებისა, ქართული კულტურისა, როგორც ცხვენია ყველასე, რომ რაც ხარეს იყავი, გაცილებით უკეთესი არ არის ბუნებრივი. რადგან ეს გაუთავებელი, აი ესეთი გატყლარჭული ლაპარაკი, მაგალითად, რუდიმენტული, კონცეპტუალური, აროგანტული, ლუზერი, რელევანტური, არარელევანტური. რატომ არის ესე ჭარბი ძალით ვიღაცები თავს გვაწონები თავისი უცხო ლექსიკონის რაღაც დაფრქვევით? განსაკუთრებით უყურს გურამ გური სულთანიშვილს ეს კონცეპტუალური, რუდიმენტული. აზიხარ ტელევიზორში და გაუთავებლად უცხო, შენს გარდა არავინ არის ისე, ეგა რა უნდა ამ ლექსიკონის შემოტანას ჩემ თავში ახლა? ერთ კვირაში შემიძლია 60,000 უცხოური სიტყვა ვისწავლო. ეს რა არის ახლა ეს გაატყლარჭულება? რიდან შეხვდება ახალგაზრდა სულთანიშვილი, ვთქვათ, ინგა გრიგოლიესგან? ვაუს რო იცა. გაოცების ისო. გაოცება ქართველებს ვაუ არასდროს არ ყოფილა. კარცეთი ქართული მწერალი ვაუს ვერ სადნახავთ ლიტერატურაში. ეს გარედან არის შემოტანილი და როგორ აშენებს ადამიანს თავისი თვითმყოფადობა, თავის უბრალო საუბარი. უხეში სიტყვა რო არის, ეს არის გლეხური საუბარი. ნუ ეს ნეგატიური კონოტაციის შემცველი ჩემ ლექსიკონში არ არის. გლეხური საუბარი ეს არის უბრალო, სადა, გასაგები. აი რატო გაურბივართ ამას ადამიანებს? თქვენს მაგრა ახასიათებთ ეს. რამდენ უცხო სიტყვას ხვარობს ადამიანი უადგილოდ? რატო საუბრობ ასე რა? ნუ ახალგაზრდობაში შეიძლება ვიყოთ გატაცებული 18-20 წლის ადამიანება, რაც ახ უცხო სიტყვა მომდის, მოვაწონოთ ადამიანს თავი, რა ჩვენი ფსევდო განათლებულობა შევტენოთ. განათლებულობა ის კი არ არის, რამდენ უცხო სიტყვას ხმარობ. განათლებული ის არის მსოფლმხედველობა როგორ გესმის და გასაგებ უბრალო შემშობლიურ რენაზე როგორ გააგებინებ ყველაზე დაბალ ადამიანს, აი შენზე დაბლა მდგომს. მაშინ ხარ კაცი. რუდიმენტული და კონცეპტუალური და
ვისთვის ლაპარაკობს ეს, ვის ენაშავება ამ ტელევიზიიდან რა უბე, ეს ჭირის მარტო ერთს კი არა, ძალიან ბევრს აჭირს ესა რა. და თუ ამ ლექსიკონით დალაპარაკებ, ჩამორჩენილი ხარ. ხო და ეს კაცი როცა აკრიტიკებს ვაუ ქალბატონს, არ ნაკლებად ჩვენც ახარ უი. ხო, ესეც ინტონაციაში შემოიტანა სხვისი ინტონაცია, ხო? ეს ინგლისური ინტონაცია არის ქართულ იმაში. ვაუ! განსაკუთრებით გაუკვირდა, როცა სალომე ზამადაშვილი რაც კითხვა დაუსვა, აი ესა ლამაზად რო იცმევ და გამოიყურებით, საიდან იღებთ ამ კაბებს, როგორ არის დივანაც გახარებული ბედნიერი, ღიმილ-ღიმილი და ჯერა გადაცემა არის ეს ამ იმაში, რა კითხვა არის ეს? თან რო თქვა რომ ყითელ კითხვას დაგისვა, ყითელი არა წითელი კიდე რა. და აი ეს ჯერ ერთი ესე უძდელობა ხო ტანსაცმლის იმაზე და ისეც კიდე გახარებული შეცინეული თან ხალი რო ხალს რაღაცას რუკებს დაიჯერეთ რომ ის რეალობა არ არის. ხო არასოდეს ხალი ხალს არ წარმოაჩენს გულით რას წარმოადგენს იქ. ხო და ფაქტობრივად მე მგონი მაგრამ უკმენია ქვეტექსი და ისიც გახარებული არ გამი და არა მე დიზაინერი ვარ და მე თვითონ ჩემი ფანტაზიით ამ ტანსაცმელს მადლობთ და რაღაცა და შეჭყივლა. აი ვოუ გაუკვირდა აი პოლიტიკა და უცებ დიზაინი და რაღაცა დიზაინი. ანდროს იგივე ზამანდაშვილმა ადრე თქვა რომ სხვა არაფერი არ დამჩენიაო პოლიტიკაში თუ არა ვარ მე არაფერი არ შემიძლიაო. თორემ ამას დიზაინერიც ყოფილა მოდელიორიც კაბა და შედალოჩილო გამოდი მანდიდან და ჩააჩვი ამ ადამიანებს რამე რა. ბოლო-ბოლო ამშენი ვაუ ინგოლიას გავშეუკერე რაღაცა. აი ეს ისე ამ გადაცემის მონაკვეთი არის პაკაზუხობა ქართულად. აკაზუხობა საჩვენებელი ხაზგასმით იმიტომ ლაპარაკობ რუსულ იმით რომ ნეგატიური კონოტაციის შემცველია რუსულში და ქართულად რო ეხამარო ეს საჩვენებელი არა ჩანს ისეთი აი იმიტომ ანახან სხვა ენიდან რო მომაკ ქართულში და გახსენი კიდევაც აკაზუხობა ნეგატიური კონოტაცია შემცველა შინაარსის მატარებელი ჩემს ლექსიკონში ხოლო წარმოაჩინო შენი ისა და როცა ვიტყვი წარმოაჩინო წარმოჩენა კაი რამეა ხო უნდა გამოჩინა ხო ამიტომ ხარო პაკაზუხა პაკაზნოიტები ხარ რა ვაუ მე თვითონ ვილაპარაკო ამის მერე ჯერ ხომ ანუთი შემჭამა ამან ან სახელი უნდა გადავარქვა ანუ გრიგოლიას ვიზახთ ეხლა ვაუ გრიგოლია უნდა დაუცხო რა გადაცემები ესე გულის ამრე რეაქცია ვაუს რეაქცია შეყრის ამ ხარახურა ხალხს აი დაგვრდით ვინ მოყავს მაგას რა სად მოძებნის ვინ არიან რას აწვევიან და მე გადმოვალ შენთან ეხლა შენი ცოტა ხნის მერე შენთან გადმოვალ იმასთან გადავალ ჭიჭყინებს ჭიჭყინებს 2 საათი ჭიჭყინ ჭიჭყინი შვალედებში რეკლამა და წავა სახლში ბედნიერი დაისვენებს და დედამის ეტყვის ხო მაგარი ქალიშვილი ყევარ და საქართველოს კი ჭაობში იძერება მაგრამ რა რეაქცია ეს აი რა რეაქცია აი პიჟონების რეაქცია და არ ვიცოდეთ მაინც ეს რეაქცია მთელი ეს ოპოზიციური ტელევიზია, ბიზნეს ტელევიზია ეს. რა ოპოზიციაა საქართველოს ერთად გამაგიოთ რა. ერთი ის არის ნაცმოძრაობა ოპოზიცია და მეორე კიდე მე ვარ ჩინეთის პრეზიდენტის მოადგილე კიდე. რა ოპოზიცია იგი? მანდ არის რაღაცა უმართავი პროცესები არის რა. კაცი გიროოს დაქვემდებარებული კაცი ავიდა იმასთან, ლენინთან, ორჯონიკიც. და იმისგან იღებს ახლა შევიდე პარლამენტში, არ შევიდე, რო შევიდე, როგორ იქნება რა გავაკეთო და არის ეს მაიმუნობა რა. და ეს მაიმუნობა საფუძველი დაუდა ედუარდ შევარდანს და შიოლაშვილმა. აი ეს ორი ვიგინდა რა, ერთ-ერთი იქ წავიდა. და იტყვიან ხოლმე მართმენდებლებ ყარზე არაფერი არ უნდა თქო. სულ სხვა აზრის არის ვოლტერი. მე-18 საუკუნის განმართლებული ეპოქის ეს ფრანგი ვოლტერი. გარდაცვლილი ადამიანს ეს სულ სხვანაირ რაღაცას იძახს, ვიდრე ქართველებს აქტეგა. ვოლტერი ციტირებას ვახდენ. ცოცხალ ადამიანს თავაზე არა თვილაპარაკოთ, გარდაცვლილებზე სიმართლე. არ არის ეს პროსწორე. ეს არის ვოლტერი. აი კანდიდის ავტორი ქართულადაც არის ნაწარმოები კანდიდი ყოველ შემთხვევაში თუ არის ცნობთ გვარი კი გაგიგეთ ბოლო-ბოლო და ერთ-ერთი ძალიან ისეთი დეისტი იყო ათეისტი არ იყო დეისტი იყო მაგრამ ძალიან აკრიტიკებდა ოფიციალურ ეკლესიას და ფაქტ რა კარგი სტორი ის არის ხო არანაკლებად მე მეთქვია რომ მართლმადებლობაში შემოიტანეს და დანერგეს გარდაცვლილი კაცი ან კარგი უნდა თქვა ან არაფერი სულ სხვა აზრის არის ვოლტერი ცოცხალ ადამიანს თავაზიანობით ველაპარაკებით გარდაცვლილებზე სიმართლეს ვლაპარაკობთ. ამიტომ ეს სიმართლე გარდაცვლილებზე ჩვენ არ გვითქვია არასოდეს. აი რომ წავიდა შევარდნაძე იქით ვიღაცე 2 მილიარდი. მართლმადებლობა ახაც როგორ გამოიყენეს ამ დამპლებმა რა. და ეს აბუდად გარდაცვლილზე ცუდი არაფერი არ. ვერ ამოქეკავ გარდაცვლილ ადამიანს. ეს ვრცელდება
თუნდაც ისეთი პოლიტიკოსები, როგორც ბრეჟნევი, სტალინი და ლენინი არიან. ამაზე ვერაფერს ცუცს ვერ იტყვი. იმიტომ რომ მართლმადებული ეკლესიის ქვეშემდგომი რო არის მოსახლეობის უდესი უმრავლესობა, მათ ეს რაღაცა მისტიური რაღაც შიში აქვთ რელიგიური და განაცვლ ადამიანზე არ შეიძლება რამე თქვა. ის წავიდა უკვე. ან დუმილი, ან კარგი. ამიტომ დუმილს თუ დაარღვენ, ყველაფერი კარგს იძახიან და ამიტომ არის საქართველოს ისტორიაში გარდაცვლილი ყველა გემერი არის საუკეთესო. მოგესმენიათ საქართველოს ისტორიაში გარდაცვლილი ვინ გაიკრიტიკებინოთ? რომელიმე მეფე? მე მგონი არა. არა, ხო სულ ყველა მაგრები იყვნენ. აი ეს არის ჭირი ქართველებისა, შავრაზმელთა ბანდა, რელიგია სატანური, ეს სატანური რელიგია, სატანური აზრი. გარდაცვლილს არაფერი ცუდი არ თქვა. ხათო ვიძახით, ცუდი სიმართლე უნდა თქვა ვოლტერის არ იყოს. სიმართლეში თუ შენ აღიქვა იმას, ეს ცუდია და აი შენი პრობლემაა. ჩვენ კი იმ გარდაცვლილზე რო წავიდა, სიცოცხლეში უფლება არ ქონდა გველაპარაკა ედუარ ჩევარდნაძეზე. გარდაიცვალა და მეუნები არ თქვა არაფერი. ასე იქნება შიოლაშვილზეც. სიცოცხლეში ვერაფერს ვერ გვათქმევინებენ და არ გვათქმევინებენ. გარდაიცვლება და ხატათ აგვაფარებენ. ეს სწორია, ეს ქრისტიანულია ხო? აი როგორი ინფორმაციაც გვაძლევს ბიბლია იმ გარდაცვლილ პერსონაჟებზე, ბიბლიაში როა მოთავსებული იაკობის ოჯახი. რატო არ დამალა ღმერთმა? აი რატო არ დამალა ჩვენამდე, რატო მოიტანა ეს ოჯახი? ახლა კლასიკურ ოჯახად არ აღიქმება მორალის თვალსაზრისით, ამის ეს ამორალური ოჯახია რა. მოდი თქვა, აუთავებელი ჩხუბებით, რაღაცა სისულელეებით, სექსუალური რაღაცა ორგიებით, ხოლო ძალიან ესეთი გაგებით, დებილმა ქიშპობენ, მერე მოსამსახურები დაუწვინეს თავის ქმრებს, მორიგეობით არიან, მანდრაგორები რაღაცა. ეს ხო ნორმალურია? რატო არ დამალა ღმერთმა? რატო არ დამალა ღმერთმა სინამდვილე? დავითის ოჯახი რატო არ დამალა? დავითის ოჯახი ეს ოჯახია. ამაზე ნებისმიერი ბიძინა ივანიშვილის ოჯახი ანგელოზების ოჯახია. აა ვასაძე ხო გამორიცხული? ხო ვასაძე რომ ამ პასაჟებს წაიკითხავს ბიბლიაში, ხოჩათვლის რომ ეს უფრო მაგარი ტიპია ვიდრე დავითი. ხო ღმერთმა არ დამალ არაფერი, მაგრამ აი ამ სიმართლეში აჩვენა ამ ადამიანების გულმხვალერე სიყვალული ღმერთის მიმართ და ამიტომ შემოვიდნენ ისინი როგორც ჩვენი კარკული გაგებით მასწავლებლები, როგორი დამოკიდებულები უნდა ქონდეს ღმერთთან და ღმერთის გარეშე, ისეთივე მდგომარეობაში ჩავარდები როგორც დავითის ოჯახი, იაკობის ოჯახი და ასე შემდეგ. აი რატომ არ დამალა ღმერთმა გეუბნები? იდეალური ოჯახი რომელია ბიბლიაში? იცით თქვენ ასეთი? აი რა ხდება დავითის კარზე? აი შვილები ერთმანეთს გადაეკდნენ. კაცო, არის მათ ინცესტი. ძმა დასთან ძალადობას ხმარობს და უპატურებს. ხო გახსოვთ ეგა? აბესალონის და თამარი როგორ გაუპატურა ძმამ. ეს ამხელა ტრაგედია. ოჯა, მერე ძმა ძმას კლავს, შური ძიება, ხო? აბესალომი აკლავს იმ ძმას, თავის ძმას. ესე იგი ძმა და საუპატერო ძმა ძმას კლავს. რატო არ დამალა ღმერთმა ეს? რატო არ დაიცვა წესი, რომ გარდაცვლილზე კარგი უნდა თქვა არაფერი? მაშინ ეს ბიბლია კი არ იქნებოდა. ამიტომ მართლმადიდებლური ის არ არის სწორი, არა ბიბლიური არის ეს. გარდაცვლილ ადამიანზე უნდა თქვა სიმართლე და ცოცხალ ადამიანზე ვისაუბრო თავაზიანად. ვოლტერი უფრო წინადგას ვიდრე შიოლაშვილი რა. რა შედარება კიდე ეს მოთეკაცი არის შიოლაშვილი? თავიდან ბოლომდე ეს არის საბჭოთა იდეოლოგიის გამოძერწილი ჰომო სოვეტიკუსი, რომელსაც შავი დავალება მიცეს, შავი ფართოკით და განაწესეს ადამიანების საქართველოს ცნობიერების გამოსათაყვანებლად ჩასვეს იქა და ვართ იქიდან გამოთაყვანებულები. 77 წელს საქართველოს მენტალიტეტი დაბნელებული არის. ამან დააბნელა მშობელ ძაღმა. რო იცოდეთ და ქართველები თომას გააცნობიერებენ ხომ კარგი, თუ არა და საციქით გონდია ყველა იმას, ვისაც შიოლაშვილთან ყოფნა უნდა რა და ეს დასრულდება დამხობით. ხო ვერ გამოასწორა ეს ვერაფერი. აი რამდენი წელი გავიდა და არი არჩევნები თუ დასუ და არაფერი არ გამოვა, არაფერი არ გამოვა. სანამ ღმერთთან ურთიერთობას არ გაასწორებს, ქვეყან არაფერი არ გამოვა. ისრაელის არაფერი არ გამოვა, სანამ ღმერთთან ურთიერთობას არ გაასწორებს. ხო პარალელზე რო გადავიდეთ ამ დღევანდელ პოლიტიკურ რაღაც რეალობაში. რატომ არის ომი ისრაელში? ყველაზე კარგად ახსნელი არის აი მთელი ისტორიებიდან ყველაზე გამორჩეული ისტორია არის ებრაელი აირის ისტორია. იმიტომ რომ ღმერთმა დაწერეს. და ამის გარეშე ისრაელი როგორ უნდა შეიმეცნო? ვისაც ისრაელის დღევანდელი სიტუაციებს გარკვეულად ბიბლიის გარეშე ამას გაარკვევა, იქნება სისულელი. მერე ბიბლიაზე დაყნობით, იოსეფ ფლავიუსი ესეთი ძლიერი ისტორიკოსი პირველი მეორე საუკუნისა, ხო მე ახალი წელთ აღრიცხვით. ამასაც არ კითხულობ. აბა რა იცი ხლა იქ რა ხდება? როგორ უნდა გაიქო? აი თანამედროვე რაღაცა ღირებულებებით, სულელური ღირებულებები როა,
ამიტომ ისრაელის ისტორია ყველაზე ცხად და კარგად წარმოდგენილია ბიბლიაში, როგორ შეიქმნა ესერი, როგორ შეიქმნა ერთი კაციდან ოჯახიდან სახელმწიფო და სახელმწიფოს რატო აქვს ეს პრობლემები მოყოლებული დღემდე. მარტო ბიბლიაში წერია, რომ იცოდეთ. ამიტომ ეს გადაიჭრება იმ შემთხვევაში ბიბლიაზე დაყრდნობით და იქაც წერია ისრაელს რა ელოდება. ხო წერია მანდ? საღთო წერილში ახალი აღთქმა ბოლო ესხატოლოგიაში წერია, რომ ისრაელი როგორც სახელმწიფო არ არის მოხსენებული სახელმწიფოებში, ეს იქნება. და ეს გამოწვეული ეს რაღაცა დაპირისპირებები იმით არის გამოწვეული ქვეყანამ ზურგი აქცია ცოცხალ ღმერთს. და არის ეს წინასწარმეტყველება ბიბლიაში მოყოლებული ისაიადან მალაქიას ჩათვლით არის. ანუ ამის გვერდისავლით რომ გამოვა რომელიღაც დავგასიებული ვითომ ექსპერტი პოლიტიკოსი რას მირჩევი ხოლმე რა ხდება იმაში და დაიწყებ ისრაელი ვინ შექმნა და ღმერთმა შექმნა ისტორიკოსების გარკვეული რაოდენობა დებილი ისრაელი ერ ვინ შექმნა ბიბლიაში არ წერია ის არის მაგის შემქმნელი და არა ის აერო და გაეროში კიდე შემავალი საბჭოთა კავშირი და მერე სტალინს რო ჩამოკიდეს ყველაფერი თითქოს ხოლმე სტალინი იყოს სოფლიოში პირველი რა ეს ყველაფერი არის სისულელე აგრე ბიბლიი გვეოვნება ისრაელიერს მიქმნეს ოჯახიდან ერთი კაცი აბრაამიდან მერე აბრაამი არის ჩამომავალი ევერის აქედან ებრაელი პირველი განსაკუთრებით ხო რამდენჯერ გითხარით პირველი 11 თავი აუცილებელია კაცმა იცოდეს დაბადებისა და ყურადღებით რო წაიკითხოს რომ ჩამოვდივართ მე-12 თავზე უკვე აბრაამთან და აბრაამის გენეალოგიას გაყევით საიდან იწყება და ევერის ხასმოყვებით აქედან აბრაამი აიმის თამომავალია და ევერი ებრაელი გაღმიდან მოსული. სიტყვა სიტყვით ებრაელი გაღმიდან მოსულ ჩნიშნავს. ხო, ესე იგი წარმართული ქვეყანიდან გამოსული აბრაამი და მანამდე ის ხო მისი ხაზი. ეს ხაზი გავყვეთ ზევი თავიდეთ უკან და მივალთ აბელთან, შეთთან. ხო? აბელი გარდაიცვალა და მერე შეთია. აი მაგ ხაზს მოყვებით ბიბლია ეგა ეგ ხაზი შევინარჩუნოთ გენეალოგია მაგას მოყვებით სუ ბოლომდე მოყვები და მოვალთ იესო ქრისტესთან გენეალოგიას ეგ დატვირთვა აქვს ბიბლიაში როგორც ძველ აღთქმაში ტოლედოტი ებრაულად ასევე ახალ აღთქმაში მათესთან და ლუკასთან რომ არანაირი ეჭვი არ უნდა შეგვეპაროს რომ დაპირებული მესია ის არის ვინც ჩვენთან მოვიდა შესაბამისად როცა ჩვენ ვკითხულობ და ღმერთებს ყველა აგერ არის იესო ქრისტე შიოლაშვილი რატო ჩაანაცვლეთ მოხდელი რატო ჩაანაცვლეთ ხოდა თქვენი ოჯახი არასოდეს არ იქნება მადლიერი თუ თქვენ ღმერთს გააწევთ იესო ქრისტეს აღ იესო ქრისტეს მოუხმობთ ნომინალურად და შინაარსი ოფიციალური საპატრიარქოდან თქვენი ოჯახი ყოველთვის დაქცეული იქნება ამაზე ორი აზრი არ არის ხო როგორც აქ ისე იქ ან ყისიერი რაღაცა ბედნიერებაში შეხვალთ მაგრამ ამას მოიმკით მარადისობაში ასე რომ გააწიეთ გვერდზე იდიოტური სახელმწიფო რელიგიები და იესო ქრისტე ბიბლიის თანახმად მოუხმოთ და ჩვენ აღარვინ აღარ ვჭირდება. აი ამ სიტუაციაში ვართ ჩვენ ამ მოცემულობაში რომ დისპენსაცია ლათინურად როგორი დამოკიდებულება უნდა გქონდეს აი ამ ეპოქაში ადამიანებს ღმერთთან ამას ქვია დისპენსაცია. და ამ დისპენსაციის თანახმად ღმერთმა დაკეტა ყველანაირი გამოცხადება, ყველანაირი თეოფანია და მარტო წერილი დაგვიტოვა, საღთო წერილი და თითქოს რჩება ილუზია რომ ღმერთი აღარ არის გაქრა. არ გაქრალ არა. შეაჩერა თეოფანია, გამოვლინება. აღარ არის საჭირო, მაგრამ მოხდება ეგ ანტიქრისტეს შემდეგ. შემოა უკვე ხორციელად. ეგ აუცილებლად იქნება. მანამდე არა. მანამდე არის საღთო წერილი ყველა ენაზე. თითქმის ყველა ცივილიზებულ ენაზე ახლა ხო არ გონია თ ლაპარაკი არის დიალექტებზე და რაღაცა მაგრამ ყველა ცივილიზებული სახელმწიფო თუ არსებობს დედამიწაზე და ხო იცით რომ არსებობს გაეროს შემადგენლობაში 198-მდე 203-მდე ჰაჰა გაიზრდება მაგრამ 203-მდე სახელმწიფო აი ხოა ყოველას თავისი ენა ა ყველა ენაზე ანათარგმნი იმიტომ რომ 3500 ენაზეა 4000-ან ერა სახელმწიფო კი 200-ია გაეროში ესე იგი ნახეთ დიალექტიკებში დიალექტიკური თარგმანებიც არის უკვე დიალექტებზე კუთხეზე აი ესე ხო ასე რომ ვერანვერ გამიმართლებს თავს და ამ სახელმწიფოს მიერ წარმოქმნილი იესო ქრისტეს მათხოვრები რო არიან ეს ოფიციალური ეკლესიები ეს ვიგინდარები ესენი და კარგად იფოფინა თავის ზურგზე კათოლიკურმა დიქტატურამ ყველა სიამოვნებები მიიღეს
მართლმადიდებლები ახლა სიამოვნებაში არიან, როგორც რუსული, ისე ბულგარული, ისე იუგოსლავური, ისე რომელი ერთი უკრაინული და ასე ქართული. ამას დედა ეტირებათ რა. ესენ ხო გარიალებენ. ყველანაირად ჩაკეტილი პითაგორას მაგონებს ეგა რა. პითაგორა ფილოსოფოს ჰქონდა ესეთი ხუთწლიანი რაღაცა ლაპარაკი არავის არ შეეძლო. ეს იყო ეზოთერიული, რელიგიურ ფილოსოფიური რაღაცა ჯგუფი. და ცნობილი პითაგორა არა მარტო მათემატიკიდან და იმდან უნდა იცოდეთ, არამედ არა მარტო მუსიკალური იმიდან პითაგორა მათდანაც არის ცნობილი. არამედ ეს ფილოსოფიური ნააზრები, ხო? როგორც წარმოდგენა ჰქონდა ახალ ცხოვრებაზე, იქაურ ცხოვრებაზე, ორფიკული მისტიკური ელემენტები, რიცხვების თეორია, ყველაფერი ამიდან იწყება სათავეს, ხო? ეს არის მეხუთე საუკუნე, მე-6-ის ბოლო და მე-5-ის დასაწყისი, ხო? და ბევრი რამე დავალებული იყო პლატონი ამის იმიდან, ხო? ორფიკული ისე, ნუ ეს თავისთავად ორფი ესეთ პოეტი იყო, იქიდან იყო დავალებული, ხო? ჰომეროსი, ჰესიოდე და ორფი. ორფიკული ისე წარმოდგენები, ხო? მე და ფსიქოზი და ინკარნაცია და ინკარნაცია ინდუსების მოგონილი კი არ არის. ასე რომ აი ეს მართლმადიდებლობაც როგორ იმსგავსება მაგ იმას მისტიური წარმოდგენებით ხელმძღვანელობს, ჩაკეტილია სივრცე. ვერ შეახცევთ მათ ვერანაირად, ვინჩი გარის აღთქმა აქვს დადებული, რომ გარეთ რო გახვალ არაფერი არ ილაპარაკო ჩვენზე, თუ ილაპარაკებ დაიწყევლები და მართლაც ვინც გამოა დუმილს არჩევს. ხო გვაგონებს ეს პითაგორას რაღაც სკოლას, ხო? და არანაირად არ ასე ხო გვაგონებს კაკებს. კაკებს იმაში ვინ შედიოდა, იქიდან გამოსული ადამიანი თუ ილაპარაკებ მოკვდები. არაფერი არ გაიტანო გარეთ. აი რა ქრისტიანობა ესა? ქრისტიანობა ეგ არის? ქრისტიანობა არის აბსოლუტურად კედელი, ღობე, ფანჯარა, სახურავი არ უნდა ქონდეს ესეთ შედარება რო თქვა. ყველაფერი უნდა ჩანდეს. საუბარში, ცხოვრებაში ქრისტიანი უნდა იყოს სულ გარეთ. და ამის პირველი ქრისტიანები ესე იყო. იესო ქრისტე არასოდეს არსად არ იმალებოდა. მარტო ჯვარცმის პერიოდში საიდუმლოსერობა გამართა. საიდუმლო არა მისტიური გაგებით. არამედ ფარულად არავინ არ იცის შეიკარა და რვარდა ხალხი რვარდა დასხმოდა თავზე. ბევრს მუნდოდა მასთან ყოფნა და საიდუმლო იმიტომ არის სერობა რომ ეს ეთქვა მას. უამრავი ხალხი გამოეკედებოდა რა. ხო გახსოვთ რამდენი დაზებდა აბაპური ვაჭამი აბა ის. საიდუმლო საზოგადოებას დაუმალეს ეს გარკვეული გაგებ და გამოსამშვიდებელი საღამოზე უნდა ყოლოდა ის ხალხი ვინც თავისი მოწაფეები ყო. ამიტომ არის ის საიდუმლო სერობა, პურობა, პურიჭამა. 12 კაციანი მე-13 თვითონ არის. და ის განაცხადა ის მისტერია, მე რომელიც ოფიციალურ ეკლესიამ მისტიკურად გამოაცხადა და აი პურს გატეხავ, ხორცად იქცევა, ღვინოზალებ, სხეული არის, ისე გაუხმა მათ თავის არ უთხვია იესო ქრისტეს. ეს გარკვეული გაგებით მოგონება არის, როცა დაჭდები პურზე და წითელი ღვინო და პური გამიხსენე რა, რომ მე შენი გულისთვის რა გავაკეთე. ეს პური სხეულია ჩემი. კი არ გარდაიქმნება პურის ჭამის პროცესში, მაშინ კანიბალისტები გამოდივართ ჩვენ. და სისხლი ღვინო რო დავლებ, სისხლად კი არ იქცევა, მაშინ გამოდის რომ მე კანიბალი ვარ, ხო? ხო, სისხლს სვამ იესო ქრისტე. ეს არ უთქვია მას. მართლმადიდებლობაში რო ზიარება, აი ეგ არის მისტიკა. რა განსხვავებაა ეს პითაგორას მისტიციზმისგან და ამისგან? რა კავშირი აქვს ამას ცოცხალ ღმერთთან და იესო ქრისტესთან? რომელიც იმან ყველაფერი თვალსაჩინო გახადა, არაფერს მალულად არ აკეთებ და თქვა კიდევაც. რომელიც თქვენდაგან იმამხილებსო, გახსოვთ რო თქვა? თქვენგან დაფარული არაფერი არ გამიკეთებიო. შიოლაშვილი ყველაფერს დაფარულს აკეთებს საზოგადოებიდან. გაუკეთებენ რელიგიურ მაკიას, გამოვა წელწადში ორდენ და ვის ხვის დაჭხაპნეს, ანკითხულობს ანარა, თუ ერა სხვა წაუკითხავს და ამას დაარქვეს ამ ბიჟუტურს და ძალიან რაც უწერენ, სულ ყველაფერი სისულელია. ავგუსტინე რო უწერდეს, მას მაინც მოვისმენთ კაი რამე. თუ დააკვირდებით მის ნაწერებში არის სისულელეები კაცო. კომუნისტური განცხადებებია მეტი. და აი ეს მე წაავა და ხალხში არის რა, ამინ. გაუხმა თავი. ამინ შეუბნები სატანას. იმიტომ რომ სატანაც ჯეშმარიტია, ნამდვილია. და როცა ეს აკეთებს ესეთ გამოსვლას და შენ ამის სიტყვი თანაზიარი ხარ იმ სატანური რეალობისა, რომელიც ბოლოს მოგიღებს და მასთან ერთად ჯოჯოხეთში იქნებ. ამდა უნდა განუდგეს ყველა ქართველი სატანურ წარმოდგენებს და საღვთო წელიზე დახტომით ქრისტესთან ვახდინოს იდენტიფიკაცია, იდენტობა. ქრისტეს იდენტობა. ხო, და არა ის სექსთან და სქესთან იდენტიფიკაცია მოხდა სამშობლო. იდენტობა ქრისტიანული ტერმინია და ცოდვილი ადამიანის იდენტობა მას მერე როცა ქრისტემ ცოდვილი ბუნება გამოიცხიდა, უნდა მოახდინოთ იესო ქრისტესთან.
ისე ვერ ამერ გადარჩება. ახლა ამ წარმოდგენებით, ახლა სანთელიანთე მოდელი ყავს, შვილები მოგინათლა, ეს არის თავის მოტყუება. რა შვილები, იესო ქრისტე, შვილებს უნათლავდა ვინმე ეს? ახლა მერტი დადიოდა და შვილებს ვინმეს უნათლავდა? ის არავის არ ნათლავდა. არანაირად, და იონ ნათლისმელიც კიდე ნათლობა, ეს არის მითითება ცოდვილი ბუნების ჩამოსარეცხად და ეს წყალი, მე ვარ წყალი, რომ იესო ქრისტეა. ამიტომ იესო ქრისტეს ნათლობა, ეს არის სიმბოლურად ცოდვილი ბუნების აღება ადამიანზე და სხვისი ცოდვილი ბუნების განწმენა და მოახდინა წყალით, ეს არის იესოს ნათლობა. ნახეთ როგორ მისტიურად გადმოთარგმნა მართლმადიდებლობა. თითქოს ნათლობაში რაღაცა მისტერია ხდებოდეს და ადამიანს რომ მონათლავ, მთელი ცხოვრება იქნება ანგელოზი. რა ბოთეც იყო ის ანგელოზი წყლის გავლებამდე და ბოთე მღვდელი რო წყალს დაგასხამს, გონია რა მოხდება? აი რატომ არის მართლმადიდებლობა ოკულტიზმი, მისტიციზმი, მისტერიალური და რეინკარნაციული. აი ეს არ არის ქრისტიანობა. მართლმადიდებლობა ეს ყველაზე უსაშინლესი რელიგიაა საქართველოში. გელაპარაკებით, აი ამან იმდენი აი ამ მართლმადიდებლობა მიდენი დარტყმა მიაყენა საქართველოს, რომ საქართველო როგორც სახელმწიფო 1600 წელს მანძილზე, ხომ? ქრისტიანობა რო შემოვიდა და მისი არსებობის 3000 წლიანი მანძილზე ეს ქვეყანა არასოდეს არ აღშენებულა. ماشي, როდესაც გაგვასწრო ყველა ევროპულმა სახელმწიფომ, არ არსებობდა არც ერთი ევროპული სახელმწიფო ევროპაში 10 მილიონ კვადრატულ კილომეტრზე 54 სახელმწიფოა და ესენი არ არსებობდა. ჩვენ კიდევ არსებობთ, ხო? ესე ტრაბახობენ ეგენ. აბა აი ეს ხალხი 3000 წლოვანი ისტორია როგდ გარბიან, 1500 წლის ისტორია როგდ და ზოგს 1000 წლის ისტორია ეტენები მოსამსახურეთ. ხო მითხარი რა გაკ სატრაბახო ეთე ამიხსნას ქართველმა რა. ხო ზღვათაშორის ამაზე გამახსენდა გერმანიაში 54 კაცი გაუსაზრელი მდგომარეობაშია, როდესაც იქ სამშობლოზე რო გადარიგეს და მის ინტერვიუებიც მოგვასმენა, რომ ელღაც არ ხმა არ ვიცი, ნუ ფორმულა ნუ ვიღაცამ და გავკავშირდა კაც და თურმე რა ეგონა ამას აბა. ხო ნაკლებს გვაძლევენ, კაცო, იაფს, იაფი მუშახელი უნდა, შენ იმისთვის აფრიკელი ხარ. აბა რა ეგონა? ახლა რა გაგანდიდრებს და გამდიდრებ, შეიძლება ელდორადო არის ევროპა, ამერიკა და გერმანია და ვიღაცა პროვინციელი ჩავიდა იქა და იქიდან ჩამოვა ხურჯინით. რა ეგონა? თამად გაოცებული ვარ რა. შენ ქვეყანამ გაგაგდო და გერმანიასთან, ასე მადლობელი იყავი 7 ევროს რო გაძლევს. შეიძლება მოხდეს არაფერი საერთოდ. ძუძუნი დაიწყეს. პირობები არ არის ეს. საქართველოსში ხო ქონდა პირობები რა. გერმანიაში არ მომთხოვეს ქართველებმა პირობები? არიცი რომ შენი ვიგინდა რა ქვეყნის ვიგინდა რა შვილი რო ხარ? გერმანიას რასათქო მიშველეო, რომ გადაიყარენ იქა. სულ ცოტა 54 კაცი არის გაუსაძლეს მდგომარეობაში. ჯერ სად არიან? ჯერ სად არიან? ნახეთ, ესე იგი ისეთი ღვთისრიცხვა საქართველოს თავზე ადგილზეა, ცუდათ არის. გარდგავა, ცუდათ არის. მოქალაქე გახდება ამერიკისა, მაინც კუდამოძიებული მანდმორბის. ბჭორა დაწყევლილი ერია ისე. არავინ არ არის ბედნიერი რა. მე არ მომისმენია ქართველი. ნუ ქრისტიანების გარდა და რამდენია ქრისტიანი რა ვიცი, რომ თქვას რომ კმაყოფილია რა სადაც არის. საქართველოშია კმაყოფილია, ამერიკაშია ბედნიერია. მე არ მომისმენია. და თუ იქნება ასეთი, მე პრიორი ვიცი რომ ეს ქრისტიანია, შეეხო ქრისტე. გინდაც იყოს სადღაც ციმბირში. იმიტომ ის გნებასთან ქრისტეა. და ახლა სახელმწიფო საქართველო ეს ხომ ოჩაფეხამზე შემდგარი ქვეყანაა. რა ქვეყანა საქართველო გონით სახელმწიფოა? და გონიათ მან დემოკრატია? დემოკრატი კანადაში არ არის. მეცინება ხომ იცი? მთელი ენთუზიაზმით არჩევნები და ადგილობრივი არჩევნები და ვინ იქნება მერი და ვინ იქნება მერი. ვინც იქნება მერი, ის იქნება ყვერი, უკაცრავად პასუხია. ყველა ვარიანტში მერი ყვერი არის მანდა. აი იმიტომ არაფერი ცხოვრება არ არის მანდა და თან ის ყვერი რომელასოს კიდია და რომელს ხეულს ოჯახის ყვერი იქნება და გასაგებია ნაყოფიერი ყვერი თუ მაგას აჯობია ხო? ვერცხლი ესე იგი სიმბოლო არის ნაყოფიერებისა. რა მნიშვნელობა აქვს ვინ იქნება მერი? კალაძე იქნება თუ მელია? ან კიდე მელიას მერობა მოუნდა კაცო? აკი პრემიერ მინისტრობა ვაკი შეიცვლება რაღაცაო. დედა ბიჭო რა, რა ქვეყანაში ვცხოვრობ ისე რა, რომ გადახედავთ ხომ აქედან გაოცები და უფრო და უფრო მერე ძალიან რეალური და განცხადებული ხდება ის ჭეშმარიტებები ბიბლიაში რო არის ჩაწერილი და მე არათუ ამ მოვლენებმა დამაშორა საღვთო წერილს, უფრო და უფრო დამაახლოვა. ანუ ხო რო აქ უცებ მოაწყოთ კომუნისტური სერი, მე გადავდებ ამას რა. არა, აგარი რამეა რა. ერთადერთი რეალობა
Израиლი როგორც სუბიექტი სახელმწიფო, ვისაც კარგად უნდა იცოდეს ისრაელის ისტორია, ბიბლია უნდა იცოდეს. თუ ბიბლია არის, ამის ვერ გაიგებთ თქვენ. რეალური ისტორია მარტო ისრაელსა აქვს. ქართველების ისტორია არ არის რეალური, არც ინგლისელების, არც ამერიკელების, იმიტომ რომ ადამიანების დაწერილია და აქებენ, ყველაზე გაყალბებული საქართველოს ისტორია, ყველაზე გაყალბებული. და ამის გარკვეული ვილაპარაკეთ ჩვენ რამ განაპირობ ობიექტური მიზეზები აქვს ამას. ყველაზე გაყალბებული. ერთადერთი ისტორია, აი მოქმედა ისრაელის ისტორია რეალური, იმიტომ რომ ღმერთმა დაწერა. დანარჩენები ღმერთის დაწერილი არ არის. დანარჩენები ადამიანის გარკვეული ჯგუფისა. საქართველოს ისტორია ბაგრატიონების ოჯახის ისტორიაა. ვახუშტი ბატონიშვილი ბაგრატიონია, ქართლის ცხოვრების ავტორი. ასევე გეოგრაფია ვახუშტი ბატონიშვილის, ესეც ბაგრატიონის წარმომავალია. თავისი ბოსტანი და კარმიდამ აღწერა იმან. რა გეოგრაფია ეგ არის? მაგრამ აი ეს რო აღწერს ბიბლიაში ღმერთი რო აღწერს ისრაელიერს, არა მარტო ერს, კაცობრიობასაც აღწერს. კაცობრიობის შექმნას, წარმნას, მე აქედან კიდე რო ვიწროვდება, მე ახალქმნილებას, მე ისრაელიერი როგორ ყალიბდება და ამ სახელმწიფოს როგორც გარკვეული პარადიგმა სხვა სახელმწიფოებისა. არაქცენო, მაინც უტევენ და უტევენ ამას. და აკვირდი უტევენ ქვეყანას. მაგრამ ქვეყანა მაგამდე მოაღწია შექმნილი როდის? როგორც აი მე-11 საუკუნე ძველი წელთაღ, მე-10 საუკუნე ძველი წელთაღ, არ ოცოყოებ ზენიტში არის. მე-9 მე-10 ძველი წელთაღრიცხვით, ესე იგი მე-12 საუკუნე. ყალიბდება ერთჯერ ქაოტური მდგომარეობა, ეს არის მე-15 საუკუნე ძველი წელი, 1457-1407 წლები გამოსვლის პერიოდს ვიძახით. ეს აი ამ 40-წლიან პერიოდში შედიან ქანაანის ტერიტორიაზე და ეს ტერიტორია მთლიანად ქანაანი ღმერთმა უბოძა ამერს. და რას ეს თავგასიებული ევროპა და ამერიკა და ეს გამოთაყვანებული ხამასი და ხეზბოლა ამ წელს არ კითხო მაგენაზე ხო არ ნათარგმნი? ხო იცით რომ ბიბლია ნათარგმნია ყველა ენაზე, არაბულათაც და ყველა. წაიკითხე, შეკარზავლო, ნახე ვის ეკამათები. ღმერთთან აქვს ყველა პრობლემა. ეგ ტერიტორია არის ღმერთმა განაწესა ისრაელიერისთვის და უბრალოდ ბოლომდე არ დაუჯერა ამან, იმიტომ რომ ის ტერიტორიის გაფართოება მან არაწარმოა, როცა შევიდნენ. ტერიტორია უნდა ყოფილიყო 700,000 კვადრატული კილომეტრი. დღევანდელი ისრაელი არის 19,020 მეტი არა. სად 700,000 და სად 19,020 რო დავამკვალოთ. და ამას გაფართოება ელოდება წინ. ამიტომ ბრძოლა იმისა ხამასები და მაგ განწერულია. რომელიც ძალიან ბევრი ამასთან კონფლიქტში განწერულიც იქნება, შეწირულებიც და გადამთეს იქნება, საერთოდ ჭაჭანება არ არის. ეს კი არის. მამდომ ისრაელი არც სტალინს შეუქმნია, არც საბჭოთა კავშირს, არც მსოფლიოს. ეს ღმერთის აღთქმარო იყო დადებული, ღმერთმა გამოიყენა ყველა ესენი გაეროში, ვინც შემავალი იყო ყველა, დედემისის შვილი იყო და ამას ვერ გააკეთებდა. მაგრამ ალბათ ძალიან ვიწრო ფართობში. და არის გაუთავებელი დაპირისპირება და არაბები ხო გაგებაში არ ასიან რა. მათ ისეც არის ძალიან ამ ციგნის თანახმად რო ძმასებრძვიან. იმიტომ ამ ციგს ისინი უარყოფენ. ერთადერთი რეალური სეკულარულ სივრცეში დღეს რო უყურებთ ჩვენ აი მოცემულობაში, რეალურ მოცემულობაში, ნამდვილი ისტორია მარტო ისრაელს აქვს. ჩვენ არ აქვს ნამდვილი ისტორია. ჩვენ აღარ ადამიანის ფანტაზია, მხატვრული წარმოდგენებით შექმნილი რო დაწეროთ ახლა თქვენი უბნის ისტორია, საბურთალოს ისტორია ალეკონ, თქვენი ვაკის ისტორია. ეს მე სწორი იქნება? თქვენი წარმოდგენები, თქვენი ფანტაზია, თქვენი სურვილების დემონსტრირება იქნება იმ ფაქტებზე დაყრდნობით, რომელი ფაქტები თქვენ წინ არის. ქუჩა გახვალთ, ესე რაღაც ამოიკითხავთ, წიგნებში შეხვალთ, შემოხვალთ, მოაწესრიგებთ და რაღაცა დაამტკიცებთ რა გიждები და გიყვართ ამ. აქ ეს არ არის. ისრაელის ისტორია ეს არის ღმერთის მიერ შექმნილი ერი, სახელმწიფო და ძალიან რეალურია. ამიტომ ამ ისტორიაზე დაყრდნობით სწორი ანალიზი გვექნება დღეს რატომ ხდება ეს ისრაელში რაც არის. და რომ დაждებიან ეს ათეისტი ტიპები და ათეისტური იმეებით ანალიზს აკეთებენ, მეღიმება ხოლმე რა, მაგრამ აფრენენ რა კაცო რა. ხო ფეხებს ვერავინ ვერ მოჭამს ისრაელს როგორც სახელმწიფოს. მაგრამ თვითონ ამ სახელმწიფოს ყოველთვის ექნება პრობლემა. მაგრამ სახელმწიფო იქნება. ეს აუცილებლად ეს შეხვდება იესო ქრისტეს. ეს სახელმწიფო იქნება. ბევრი სახელმწიფო შეიძლება არ იყოს, როცა იესო მოვა. აი სახელმწიფო იქნება. ეხლა რაც არის აფელი არ არის. ეს არის ეკლები, გამოსაფხიზლებელი, მაგრამ ვერამინ ვერ გაანადგურებს სახელმწიფოს, ვერ გაასწორებს მიწასთან, ვერ გაჟლიტავს ამერს. მონდომებული ქონდა ყველას, აი ისტორიაში გაიხსენეთ, რამდენჯერ მოინდომენ ამერის გაწყვეტა. აფელი არ გამოვიდა. გასხოთ ესთერი სპეციალური ციგნი მიუძღვნა ღმერთმა ამას. ამან გამოვიდა რამე. თვითონ იყო ჩამოკიდებული თურჩხელასავით. ნაბუქოდონოსორმა ხომ მოინდომა ამის თლიანად, აი აყარა, აყარა. მაგრამ 70 წელს მე ხო დააბრუნა ღმერთმა.
სახელმწიფო აღარ იყო. შემდეგ 70 წელს ტიტემ რომის იმპერია მიწასთან გასწო რა. და 1948 წელი ამაუთელოდებოდა ხალხი, ვინც ბიბლია არ იცოდა. აღარ ახლა ხვაღდგა. და მე ეს გაერო მაღადგინა, სტალინ მაღადგინა. ეს არის ათეისტი ადამიანი შეხედული ვერ და დებილი რო ხარ. ნუ კიდე ვიმეორებ. სოფლიოში რამდენი სახელმწიფოებია? 198-200 დავამკვალოთ. ძველი მონაცემები მაქვს თავში. აი ამ სახელმწიფოები, აი რომლებიც არიან რა. ამათი ის არის ეს ისტორია. ეავდი რა ისტორია აქვს ამათ? საქართველოს ისტორია ეს არის ქართველი ადამიანის გარკვეული კლასის წარმოადგენელი დაჭხაპნილი თავისი ავტობიოგრაფია. ბაგრატიონების ავტობიოგრაფია საქართველოს. რამე თუ ბაგრატიონების ქვეყანა იყო ეგა. ეს არის რიგითი ადამიანის. აი ბიბლიაში კი რიგითი ადამიანის გათვალისწინებულია. მაგიტომ არის ეს წიგთა წიგნი. მაგიტომ არის ჩვენი ისტორია, როგორც ადამიანური წარმოშობის ისტორია, მიუსადაგოთ ბიბლიას და ჩემი ისტორიაც არის მანდ. და როგორც სახელმწიფო ისრაელის ისტორიაც, როგორც ადამიანის ჩემც ისტორიაც. ქართლის ცხოვრება და ივანე ჯავახიშვილი და აი თბილისი ვახტანგმა და არცა გორგასალმა და ჩვენ ამდენი ისაგვაკ და ჩვენ იმდენი ისაგვაკ, ეს ისტორია არის არ. აი 9 აპრილმა დაადასტურა დღემერე. რა ეს რა ისტორია? რა გმირი არის ხოლმე? აგერ არის ჩვენ თვალწინ თამაშდება მოვლენები. ახლა მელია გმირია. ეს რა ანონიზმი იყო ხო? ხელების აწევა, უტომი ქაოსავეთ ხანჯაზე გაიკრა ხელი თუ პრესტავს რო გადაახტა თავზე სიმონადარჩია. რამე იყო ასეთი? იყვნენ ოფისში და კარტაობდნენ, დომინოს თამაშობდნენ, ელოდებოდნენ, როდის მოვიდოდა ეს დეფექტიანი დეკორატიული რაღაცა სუსის წარმომადგენლები. როგორ ჩააჯენდნენ მანქანებში და მიაცილებდნენ რუსთავის 224 საკანში. შეუტანდნენ ტელევიზიას, ტელეფონებს, წიგნებს და საჭმელს და ეტყოდნენ დაისვენე. დაასვენეს და გამოუშვეს. უკაცრავად დაქერეს და გამოუშვეს. ეს დაქერილი ესტუმრა აიმ დაჩუტულ სააკაშვილს. ეხლა იმისე შემოვა კიდე აქა და ტვინს აიღებს. არ არის დაწყებული ქვეყანა? აბა ეს არის ნაკურთხი და აგერ მოა ოქტომბერი კიდე. ანუ ეს არ დაიჯეროთ რა. რა ძნელი ყოფილა თორმე ადრეც ლაპარაკობდი. ერთსულოვნება ქართველს როგორ უჭერს. აი ამხელ რაღაცა იქნებოდა, როცა ერთსულოვნება იმ წუთში უნდა მიხვდეთ იმას, რომ უკვე ღმერთია ჩარეული. როცა განხეთქილება სატანა. ეხლა ძალიან ადვილია საქართველოს სივრცეში. მოხდა განხეთქილება. განხეთქილება ღმერთსაც ყოფს. დაიშალნენ მარტინ მამრავლებად ეს თვითონ ოპოზიცია. გადაეკიდნენ ერთმანეთს. აი თლიანად აი ვერ გაიგებ რა ხდება. და ეხლა ფანტაზია და ძალიან სურვილებით რო ვილაპარაკო. სურვილები. რა წარმოიდგინეთ ესეთი რამე. ჩატარდა ადრეც თქვი, მაგრამ ახლა უფრო თანამიმდევრულად დავალაგე. 31 ოქტომბერს დამთავრდა არჩევნები. დაგვაჯერეს რომ გაყალბდა. მოსახლეობამ ხო გარკვეული ნაწილი დაიჯერეს. მოდი ვთქვათ რომ მართლა გაყალბდა. კაც გარკვეული პროცენტით გაყალბდა. ხალხი უკმაყოფილოა და ეს უკმაყოფილო massa გარდა ბიუროკრატიული თანამშრომლების ზემთესავებისა. ყველა ხო არ არის ესეთი. როგორ მოიწონებდა ისე ამთავრობას, რომელსაც არაფერი არ გაუკეთებია 8 წელი. სოციალური თვალსაზრისით, თორე ისე ასფალტი დააგო, შენობა, ავტობუსები შემოიყვანა და სკამები დადგო ვაკეში მერმა. აი ეს არ ითვლება რა. სამუშაოები არ არის, ზღარია დადებული მომუშავეებისა. და რატომ 40 წელიწადს კი დამლაგებლის ადგილი არ შეიძლება იმის გამო რომ 40 წელი ახალ. ეს არის შეგნებულად რომ შე რომ მიგიღო აქ აღარ წახვალ საზღვარგარეთ. ამიტომ მე ახალგაზრდაც მივიღებ აქ. შენ კიდე წადი საზღვარგარეთ და იქ იყავი დამლაგებელი. ეს არის შეგნებულად ზღარი გაავლეს რომ 33-40 წლის იმის იქით არიღებ მე სამუშაოზე. ეს ხო მასიურად მართლა ეგრეა ნათესავების გარდა. და რა ხდება თუ არა 40 წლის ქალმა წახვიდე საზღვარგარეთ რა? აბა მშიერი ხوار მოკდები და შულებს ხوار უყურებ როგორ გაკვდებიან. და ის დანატოვალი შენი შულები შეიძლება 200 ლარიან 300 ლარიან იმაზე შეჩოჩდნენ სამუშაოზე. ამას იღებენ. და შენ კიდე იქიდან ევრო უნდა შემოუტანო დეფექტიანებს. საშინელი მდგომარეობა ხო? ხო და აი ეს ერთოლინება რატო იქნებოდა? აი სურვილების განცხადება არის ჩვენი. აი სურვილები კარგია ხა, მაგრამ როცა უმრავლესობა ამ სურვილში ესე იგი მასთან ღმერთი არის. ესე იგი ბოიკოტი ამართლებს აი რატომ? ეს ხო არ არის ფიზიკური ომი არაფერი. ეს არის პასიური მდგომარეობა, პროტესტი, რომ უსამართლოდ მომეკეცი რა. აი ამამის ნათელყოფისათვის სექსუალურ ილუსტრაციას მოიყვან. ქალი რომელიც არანაირი სიამოვნება არ აქვს კაცისა, ხოლმე იმის გამო რომ კაცი მძლავრობს მასზე, იჭერს კაცი
აუპატიურებს და ეს ბოიკოტის რეჟიმში არის, რომ არანაირად არც უზალიანდება არაფერი, მაგრამ მთლიანად როგორც ქვა ისეა მასთან სექსუალურ კავშირში. ეს არის ბოიკოტი. თუ ეს იგრძნო კაცმა და ძალიან ბევრი გრძნობს, ძალიან მაგარ გატეხილშია რა. არავის არ უნდა მე მეტას ორმხრივი სიამოვნება. და როცა ვერ დაუპირისპირდა ფიზიკურად, იმან ფსიქოლოგიური ბოიკოტი გამოუცხადა, არ აყვა მის ვნებას და როგორც ქვა გაცივებული, ფრიგიდული, ასე ჩაბარდა იმას. კაცი აქ დამარცხებულია, ქალმა გაიმარჯვა. ეს გაუპატიურება ქალს არ ეთვლება. ეს მაგალითი მოიყვანე ბოიკოტი. ეხლა პოლიტიკურ სივრცეში გადავინაცვლე. გაყალბდა არჩევნები. გაყალბებული არჩევნები გახმაურდა. რამოდენიმე კვირა შენარჩუნებული იქნა და ხალხს დააჯერეს. აი ეს რო შენარჩუნებულიყო ბოლომდე, მთლიანად ერთულონება. პარლამენტში მართლა იქნებოდა ერთი პარტია. ბიჭო, როგორ გამოჩდებოდა, იცი? კიკოები. რა უნდა გააკეთო? ხო არ გაიყოფოდნენ არჩევანი არადანი. და ოცნება ხო არ გაიყოფოდა, შენ ცოტა ოპოზიციონერობა ითამაშე, მე პოზიციონერობა. იქნებოდა რაღაც სასაფლაო. საქართველოს პარლამენტი იქნებოდა სასაფლაო. ვერ გააკეთეს რა. და დააკვირდით 6 თვის მერე როგორ წავიდა დანაწილება. და დანაწილების უკან ყოველთვის სატანა არის. ამიტომ ნახეთ, აქაც ჩანს რომ ქართველი არ არის ქრისტიანი. ღმერთი როგორ არის? სანთლებით კი დარბის ყველა. ვერ გაერთიანა შალვანათელაშვილი, იმიტომ რომ ამას წარმართული წარმოდგენები აქვს ყველაფერზე. შეყარა თავიდან ბედნიერი იყო, დროებით რაღაც ეგ იყო გამერთიანებელი ლიდერი ნათელაშვილი. ეხლა საერთოდ ნათელაშვილი უკან გამოიშვეს და გადააგდეს. იმის ადგილზე ეხლა არის მელია. მაგრამ მელიასაც ჩამოშორდა ხალხი და მარტო ნაცმოძრაობის ლიდერი ისეც ნახევრის. ამასაც განახევრებული აქვს პარტია. რა უცა, აი ესე გაფუჭებული, გაუპატიურებული, იმდენი შნოც არა აქვთ, რომ ჩაბარდნენ იმ ქალივით აცებული, რომ დანაშაული იგრძნოს კაცმა, როგორ ესე რა თმინდოდა რა. და იქ კიდე ფართხალებენ ოპოზიციონერები. პირდაპირ პოლიტიკურ სექსუალურ იმაში დომინირებენ და რაღაც ერთგვარ აყოლილი არიან ხმებს. განაზიან ჩუმად. ჩუმად მაინც ეგდე რა. და ეს იგი აყევი პოლიტიკური გაუპატიურებას აყევი? ეს მაინც დაგვანახე მაყურებლებს და აი ეს ოპოზიცია. ესენი ხო გაუპატიურებული არიან და განა ისეთი რომ ძალით აუპატიურებენ, რომ სიმპათია გაგუჩნდეს. არა, მოგეწონა ეს გაუპატიურება. და მაჯერებ ეხლა რომ კარგად ახარ, ეშტი. ამდენ ხო ადგილობრივი არჩევნები რომ მოვა ოქტომბერში. ესენი რამის გააკეთებენ? ეს აბარაგობთ, კაცო, აგერ გამოიჭერა რა კომბლიანი კაცი რა ინდი ჩოხით. იქით პატრიოტ ალიანსი მარში. იქით გახარია. ისეთ ეს რა ჩაირთო? ასე რომ თუ ხალხს ალერგია იქნება ვთქვათ აი ამ ქოც-ნაცურ დემოკრატიაზე, დუბლი შემადგენლობაც აყავს ამათ ქოც-ნაცური დუბლი შემადგენლობა. აბა ამოცან ამისი რა არის? ხმებს წართმესო ექსპერტი ხუხაშვილი. ხუხაშვილი ხომ საქართველოს ნომერ პირველი ექსპერტია ბჭყალებში. მეტი აღარავინ აღარ არის საქართველოს, ეს არის ბრძენთა ბრძენი. წახვალ წამოხვალ თავი გაყოფილი ამას აყველგან. თითქოს ახლა ეს ამყავდეს დიდი მწოდნე ამას რომ შეეკითხო ეხლა. ხმებს წართმევს ოცნებას ახარია და ის. კი, ხმებს წართმევს, მაგრამ რო დაჭirdება, ამ ხმებს უკან მისცემს. ამომრჩეველს ეტყვის და რო გააყალბებს არჩევნებს ბიზინ ადამიანის რაზმი. ეს არ იტყვის რო გაყალბებულიო. აი ეს ფუნქცია აქ ვასაძეს და გახარიას. ამა ხუხაშვილმა ეგეც არის ეს. ადამ დაველოდოთ რა ოქტომბერს. გამოჩდება ყველაფერი. არა არს დაფარული, რომ არ გამოცხადდეს. აბსოლუტური ჭეშმარიტის მატარებელი აფორიზმია იესო ქრისტეს. ბოლოს ყველაფერი გამოცხადება. აქაც და იქაც. აქ არა, აქედან იქით. რაც ჩემთვის ახლა დაფარულია გნოსეოლოგიურ სფეროში, აუცილებლად გა, რაც მისტიკურ სფეროში დაფარულია. გამოცხადება მე. ბევრი რამე არის, აი მისამება, მთელი რიგი რაღაცები, ჩვენი გონებისთვის დაფარულია და რატო ვიმტრიო თავი ამაზე? მე დავჯერდები იმას, არა არის დაფარული. რომელი არა გამოცხადდეს, ამიტომ დაელოდე გამოცხადებას. შეკი მე მომყევი. ამ პოლიტიკურ სივრცეზე ძალიან ადვილად განცხადდება ოქტომბერში ეგა. ეს სწრაფად შესრულდება. ვნახოთ. არ არის ეს დაფარული, რაც ახლა არის პოლიტიკურ სივრცეზე, რო არ გამოცხადდეს ოქტომბერში. კერძოთ რა? როგორ მაიმუნობას აქვს ადგილი და ამ მაიმუნობის თანამონაწილე არის ეს შმოპოზიცია, ჟოპოზიცია.
პირდაპირი გაგები და გამოდიან და ტელევიზორში შესენერე დამპლები. როდის გაიგებს მოსახლეობა რომ პოლნი ატაშოლი რუსოა, პოლნი ატაშოლი ამ საქონლებს ამათ რა. ერთი ესა, ქოც-ნაცური დემოკრატია თავისი პოლიტიკური დენომინაციებით. ნაც მოძრაობაც დენომინაციები აქვს. ქოცებსაც დენომინაციები ყავს. და გააჩნია როგორ იზრდება ესა. და გონიათ რამე იცვლება, აგერ 30 წელი გავიდა. გამოვიდნენ კომბლიანი ბიჭები ხა რა. და მერი ვინ იქნება კანდიდატი? 17 კანდიდატია უკვე, გამოჩნდება 20 ალბათ და 30. ყველას არ მოუნდა მერობა, მოუნდა თორმე აგერ მელიასაც. ჯო ეს არის იმ არჩევნების მერობა რა, ეშმაკადგინა თუ რიგარეში არჩევნებისთვის დაიწყო ბრძოლა, მერობაზე იქაჩები, რომელიც როგორი აგირჩევენ 4 წელი უნდა იყო. რო გაინახდებ ამას, მერე სუდა გავიწყდება ეს რიგარეში არჩევნები, ხო? როგორც დღეს იქ შესული პარტიის დეპუტატებს სუფეხებზე კიდიათ, ეხლა არჩევნები იქნება თუ არა, იმიტომ რომ ამემ ხო გაინახოს 5000 ლარი, ფასო ბენზინი, ბანკიდან სესხები განუზომელი და ნაკლები პროცენტებით, აგარაკები, ხო შეუყარა საფუძველი ამას, რაც გვემაიმუნებიან. სულ ერთი დაიგივე რო არის მათ, შედი გამოდი რო არის, მიდი მოდი. და მარადამწვანე დეპუტატები იცით რამდენი ყავთ საქართველოს? აი რო არიან 2003 წელი და არის რა კეტრებით არის და არის, აღარ წვითლდება, აღარ წელწება. რა უბედურებაა ესა და ის ცენტრი არ მოგწონთ, ადრე მოსკოვი ხოლმე კიევი რო არის. ევროპა, ამერიკა და კიევი. ეს რა დამოუკიდებლობა არის, არ გამაგიჟოთ რა. და სასამართლო იმან გადამრია რა. გერაოს დაქვემდებარებული კაც არის კიევში. ჭამს, ჭამს, რო ილაპარაკებს და რასისულელები. ეს მელია საერთოდ ყველაზე ღარიბი ლექსიკონის მატარებელია რა. ამაზე წინ დგას გური სულთანიშვილი. ხო, ლექსიკონში ამას უცხო სიტყვების გოგიანტელი აქვს, ხო, ლათინური, ბერძნული, ინგლისური, ქართული ფორმით. გაიხარე სულოდაგულო, იპრანჭება ვერბალური კოხტა პრუცა კაცი არის ეს. დახარებული რო არის ტატუებით რამე და დაყენებული მანერებით და რა ბედნიერი არის რა, რომ ცოლშვილი რო უყურებს ნათესავები. აი პირდაპირ ეგაჩანს რა. ну ყველაზე ნატურალური რამიშვილი არის. ყველაზე ბუნებრივი, ყველაზე ნატურალური. და ეს უფრო კარგი არის და მაგას ვერ ვაკრიტიკებ, იმიტომ რომ ძალიან ბუნებრივია რა. გურწეფელად იძახის კაცი ბიზნეს უკანალიდან გელაპარაკებიოდა. რა გავაკრიტიკო? არ მალავს. მე ვარ ამ პარტიის ისაო, სიმართლეში გენაცვალე სულში. ამას ისე ვერ გავაკრიტიკებ. არ მალავს არაფერს და ბუნებრივიც არის ლექსიკონში, ბუნებრივი არის ლაპარაკში. ძალიან მაგარი უყვარს რუსული სიტყვები და ეთყობა უცხოური სიტყვები, მასი რუსულიდან შემოდის, მან არ იცის იმდენი ინგლისური, არც ფრანგული, არც გერმანული. ამიტომ რუსული იცის. ძალიან ნატურა არის ჩვენ წინ და ამას ვერ ვიტყვით მის ხელმარცხნივ როზის კონცეპტუალი. ლათინური ტერმინოლოგიები და აქაი ფილოსოფიური რაღაცა ამ უყარს მე სიტყვა ნარატივი. ძალიან ხმარობს ხშირად ვაფშე. რუსული სიტყვებიდანაც 1-2 აქვს, ხშირად არ ხმარობს რუსული სიტყვებს, უფრო ლათინურის ინგლისური ფორმებით შემოსული ქართულს ხმარობს. მე რო შევისწავლე ამათი მარაგი სიტყვებისა და ისეთი ბედნიერი არის. თქვენი მოწონული. აი სანამ ეს კოხტა პრუწაობა, თავის მოწონება შენი ნათესაობისთვის ეს არ აღიქრება. ჩვენ არ მიშულება რა. სანამ ბუნებრივი ლაპარაკს არის სწავლი, აი ბუნებრივი, ჩვეულებრივი, ხალასი, გასაგები, შეიძლება ერთ აბზაცში ყველა სიტყვა უცხოური იყოს. მსმენელმა ხუნა გააგებინო რას ლაპარაკობ. მე შენი ვერბალური ის კი არ მაინტერესებს, რიტორიკა და რაღაცა მჭერმეტყველება ლათინურ ენაზე გაწყობილი. მე მაინტერესებს პრობლემა ქართულ ენაზე მომაწოდე რა. ქართველებს მაგარა უჭირთ ქართული ბუნებრივი ენით მიაწოდონ ადამიანებს და გაითვალისწინონ ის ფენა, რომლებიც ბუნებრივად აი ეს რაიონში ცხოვრენ ქართველები, ალალი და უსაყვედურო, ხო, კახეთის რეგიონის, სვანეთის. ამე მეცენ ეს კონცეპტუალი, აროგანტი იცის. ჯერ ერთი აროგანტული ქართული ფორმა არის. არ არის ინგლისურად, ესე არ გამოითქმება ეს აროგანტული. ა ინგლისურში ე, arrogant. აროგანტული არ არის ქართული. ამას ინგლისური წურიც კი ვერ გაიგებს ეს რა სიტყვა არის. ლათინური, ინგლისური და ინგლისურიდან ქართულში და ეს ვერიტყვი, როგორც მაგალითად დასტაევსკის ვერიტყვი. რუსი ამბობს დასტაევსკი, მაგრამ ჩვენთან დოსტოევსკი. ფიოდორი, რუსულად ფიოდორი, მაგრამ ჩვენ ფიოდორ დასტაევსკის ვერ გადმოვიტანთ, იმიტომ რომ ქართულად ეს ცოტა სხვანაირად აჟღერს. აი ქართულად თევდორე დოსტოევსკი. თევდორე. თევდორი არის ფიოდორი. თევდორე დოსტოევსკი. აი ესევე არის ინგლისური იმიტომ და ძალიან ერთმანეთს ეჯიბრებიან რა. სერჩი, გუგლი, მოკლედ როგორ ადღეში არიან ისეთ. ამის მერე დავდგები და ყველაფერს ჩავიწერ 45 წუთში, გადაცემები რო აქვთ მაგათ 20 წუთიან და 50, რამდენი უცხო სიტყვა იხმარა. და უადგილო ადგილზე.
და რო კითხო, პატრიოტები არიან, ქართველები არიან, მაგარ აუწყდებათ ქართული ენა. ინტონაციებიც რო ქართული უწყდებათ. ინტონაციები ესეთი მელაძე რო აცხადებს, მოგისმენიათ მაგის ინტონაციები? ეს ქართული არის. რატომ ეს იზღება ადამიანს თავისი ბუნება, თავისი წარმომავლობა? თუნდაც ესეთი ჩაფხავებული ისტორია გვაქვს. მაი ჩემი არა და ავწევ ამას. როგორ ალამაზებენ ჩაფხავებული ისტორიას? საქართველოს ისტორია ხო კაკაშკა ისტორია არის. ამიტომ არის გალამაზება სულ. მკვდრებს უკაი უნდა თქვა. საქართველოს კიდე სუმკვდრები არიან. ხო, გარდა ცოცხლის მკვდრებზე, კარგი ცოცხლებს დედავაგინოთ. აკაკისაც ამაზე ლექსია. ხო, და ის ერთსულონებს ესე იგი საქართველოსი იცი როგორ მართლა ურწმუნებას ფადებს. რა кай რამე იქნებოდა მაგალითად, ხო? ამ კიდე მეორე ერთსულონება. ერთი ხო განვიხილეთ, თლათ ისე რო არის. მეორე ერთსულონება ასეთი. არაფერი არ გამოვიდა, გაყავდა, შევდივართ 60 კაცი, 60 იყო ოპოზიციის მანდატი და საერთოდ გუგულები ვიჭიდეთ რა. აი, იტყვის ინერტულად ააციოთ და არავითარი ყაყანი. ხოცნელი ამის გაკეთება. აი, სიყვარული მქონდა სერიოზი. ესეც პროტესტია. პარლამენტში ბოიკოტი. ჩუმად ბოიკოტის როგორი ფორმა? ხმას არ ვიღებთ. მაგრამ ყველაზე კარგი, ხლა ესეც იმიტომ დაუთმე ამათ რომ აი ფული გინდა ოჯახი ყავს, შესანახი და მე ხوار გეტყვი, ჩემს ამ ქუჩაში ეგდე. რა თქმა უნდა, ხლა ჩემი ოჯახი დაქცეულს უყურო და ხლა შენი ოჯახის დაქცევა? შედი, ყველაზე მაგარი მაინც გარეთ რო დარჩენილიყვნენ ყველესანი რა. და მთლიანად ხილებული ყოფილიყვნენ ერთპარტიული პარლამენტი. აი გაშავდებოდნენ რა. ყველაფერი გააკეთა ქოცებმა ევროპასთან რომ სასრაფოდ სულ უკიტინეს ფასილიტატორები ჩართეს, თვითონ ხლა ქართული სიტყვა აქვს შუამავლების, ხო? ესეც დაინერგა. ერთი კიდევ უცხო სიტყვა ისწავლეს სოფლელმა ხალხმა. ფასილიტატორი და იმეორებენ ამას. აიტაცებენ ხოლმე, იმიტომ რომ უნდა იყოს რაღაცა პრადვენოტი ტიპი, წინწაწეული. რაც მე უცხო სიტყვას დააფრქვევ, უკვე წინწაწეული ხარ, განათლებული ხარ. საჭიროა, არ არის საჭირო, იტლიკინე ეგა. სასრაფოდ აფრინეს ორი იდიოტი. ჩამოვიდა და ჩაფნა რაღაცა ამებმა და ამათ ვითომებს და ხელი მოაწერეს და წავიდა ამის გამართლება. ამიტომ და ამიტომ. აი ამით რო შევედით ორი კაცი გამოუშვეს. კიდე ხუთი რო შევედით კიდე ორი გამოუშვეს. ეს ხო მაიმუნობა არის. აი ესე გადაარჩინა ევროპამ ქოცები. მაგრამ ყველაზე მაგარი ის იყო ქართველი ხომ ვიგინდარა იყო და ვიგინდარა დარჩება სანამ ქრისტეს არ მიიღებს. ვინც ქრისტეს მიიღებს ის ვიგინდარა აღარ არის. ქართულის ვიგინდარა გაურკვეველი ის არის ეს შინაარჩი შემცველი ტერმინი და რაობა უკვე გარკვეულობა არის. იესო ქრისტე უკვე რაობა არის. იესო ქრისტესთან ყოფნა. ამიტომ რა მაგარი რამე იქნებოდა იცით ეგ, აი იყო ოცნება და სრული ჩემი ქულშემატკივრობა. ჯო რაღაცაში მაინც ვიყოთ ძლიერები რა. ასეთი შკურნიკები როგორ არის ეს ერი და რას კუდენიან საქართველოს ისტორია მაგრები ვიყავით. მაგრები იყვნენ, აგერ არ უყურებ, ჩაჩანკოლები ესენი. მატერიაზე გაგიჟებულები, ტანსაცმელზე გაგიჟებულები. პირველი ტანსაცმელი შენ ის და ინგა გრიგოლია. ჯერ შეიძლება კაც ესეთი უხერხული კითხვა დაუსვა იმ. ი როგორ გაცვიე და საიდან არის ეს ტანსაცმელი და როგორ არის მითხარი რა და ისეც იპრანჭევა და არის ეს ყლარჭვაში და ამ დროს ხალხი რა დღეში არის კაცო გერმანიაში წაკუზულია ხალხი. 7 ევრო შეიძლება წაიკუზო, აი ბოზები უფრო კარგად არიან, 100 ევროთ მაინც აპარჭყავენ ფეხებს და ეს ხალხი რო წაკუზე 7 ევროთ ეს რა უბედურებაა? ოცნება ოცნებად დამჩა, გამიხარდებოდა მე მაინც რა. დიდი იმედი მე არ მქონდა ხო ვიცი ქართველი, მე ხო დაუძინებელი ისა ვარ, კრიტიკოსი და სკეპტიკოსი, ვინც ქრისტიანი არ გახდება. ჩვენი ამოცანა გარკვეულია. ქრისტიანი დიდი რაოდენობით არის ქვეყანას ეშველება. არ არის, დაანთავრებული ამბავი და ძალიან ადვილია წინასწარმეტყველება არაქრისტიანული ქვეყნის არ ამოხდება. ლოგიკას ჩართავ, გამოთვლი ლოგიკური ოპერაციები, ხისთავიანები როგორ დაალაგდებიან და არც გამიჭირდა გამოთვლა ოქტომბერში რომ ეს ხალხი შეყანყალდება მაისში. აგერ მაისში მოვიდან დავიჯე რომ გამიტეხავს ნაცმოძრაობა და არ შევა. მაშინ როგორ გადაფასებას მოახდენ, მაგრამ მაინც იმაზრიცავა რომ ესენი შეყანყალდებიან იქ. რაც რაცები გატეხილის იქნება წავისაც ცოტა და ადამიანური ნამუსი შერჩა და ხო არის ნამუსი მაინც. მაგალითად აი საცოდავ დღეში არის გუბაზა. წინდაწინ დაიკნავლა, გონი ყველა შევა და მე ვერ შევალიქა და მე მგონი მე დამტოვებენ ესეო. აი გამოჩდება ხე საწყალი გუბაზა რა, გადაგდებული ნაცმოძრაობაში არ მიღებული. ისე შეეტენა ბიჭო, რა ამხელა უკანალი ქონია სააკაშვის, ამას რო შეიტენი, ყოჩახ შენს უკანალს. გუბაზა როგორ შეეტია ესე ა? და ეგ რო იქ არ შესულიყო იმ უკანალში, ნაწლავებში, მანდაც რატო გასცემდა სააკაშვილი ამაზე, როცა ამას როგორ ეპარობოდა ადრე და თვითონ ეს ტიპიც როგორ აგინებდა. არ კარგად რო შეეტენები და გამოწმინდა ვინ ნაწლავებს თავისი ბაქტერიებით, გეკოთნეს ერთი მანდატი.
და ცოტა იგრო შეეტენა და გამოეტანა 1-2 კილო კი დაიკლო ისე. ისე მოიმატებს, იგრო დაჭდება. ვნახოთ ახლა ამ უბედურს შეუსრულდება თავისივე წინასწარმეტყველდაბა. მგონი ისე მიდის ჩემი საქმე, ჩემს გარდა ყველა შევაო. მაისი აგერ რაღა არის 17-18 მაისის ბოლომდე სადღაც ამომწდა თქვი რომ ესენი ყველა შევლენ მეთქი კონტრო. სურვილი არისო ჩემი, მაგრამ დიდი ალბათობით რომ ვიცი ქართველი რა ტიპი არის. ემოციური, არაიდეური, ყველანაირად ვიგინდარა, მეგობრებში, ძმაკაცებში, ცოლების ტრიაპკები ქმრები და ვინც სახლებში რა ხდება. ხო დიდი ალბათობით ალეკო ეხლა ოჯახმა მოქოქა მედი რა შეეთრი იქა ეხლა დააჯექი ეხლა დამიწყე ისა რაღაცა დააჯექი იქა მომხედე რა აქა ოჯახს. დააჯდა ბიჭი იქა და გასტუკის გაკეთება დღესაც უტყდება. ჯაფარიძეს გასტუკი ისე უკეთია ძალით რო ჩამოაბდა იმასე რა ეს მისი ის არ არის სტილი. ამა შეიბა. არა ამას ჯერ არ შეუბამს. ალეკოელისაც ისე მოძველი ბიჭო იყალთველი ბიჭი არის, საბურთალველი იყალთველი. და ორი კინკილა კაცი თუ არის წარმოდგენილი, ეგ არის უცნაური რა. იოსელიანი და ეს ორი ძმა კაცი. უბნი ძმა კაცები პარლამენტში თედა რას მოესწრო, გორ არ გაგეცინება საქართველოს ხალხი. რა ხალხი არის პარლამენტში, რა ქვეყანა არის და საერთოდ დემოკრატიის დედავატირე რა. ნაგავით რო გააფსეს პარლამენტი, ეს სოფლელებით, ხარახურა ხალხით. ოიცი სოფელი რას ნიშნავს? მეჯღანვაშვილის კომპლექსი რო აქ. მატერიალურში არაფერი და უცებ რო გამდიდრდები და სიმდიდრეს რო გადიხარ საზოგადოებაში. ეს არის სოფელი და არა კუთხე. ამას ფილოსოფიური დატვირთვა და სოციალური ტერმინია ჩემი მასში და არა კუთხის სინონიმად არ ხმარობ. სოფელი. ჩამორჩენილი რა. აი მატერიალისტი, ძალიან მაგარი მატერიალისტი ხარ რა. რო იქ რო შეხვალ, აი ისრულებ რა, აი სახლი დადგე, ეს დადგე, აგარაკი და გაასწარი, გაგვასწრო იმან ამან, ებიჭო რაღაცა ვქნათ. ქოც-ნაშვილმა როგორ გაჯობა ოსია წარმოშობი და ყველაფერი აქ და მე ალეკოელისაშვილი ქართველი ვარ, თუმცა კიდე საკითხავია მისი წარმომავლობა რო იცოდეთ. ასე რომ ერთსულოვნება კარგი რამეა და ერთსულოვნების სათავეში ყოველთვის მაკურთხებელი ღმერთი არის და აქ გამოჩნდა რო ქართველი. ნათელაშვილი გაბრაზებული მოსახლეობას ეტაკა, ოპოზიციას კი არ ეტაკა. გამოათაყვანე ხალხი და ხალხმა არ აღირჩია, ეგ ტარზაღლო შენა. ხალხი გაუბედურებულია როგორ მიხედოს თავის ოჯახს იმას ოცნებობა და ოჯახების გადარჩენაზეა აბა შენ რომ მოაწყე შენი შვილები შენი ცოლები და ნაშები და რა ვიცი კიდე ჯანდაბამდე გზაქონია მათ ეხლა ხალხს მიგინებ რა ქნა სიმეებმა რატო ამ ღრიტინობს ახა იმიტომ რომ მაგარი ვიგინდარ ახარ ხანიკით ახარ ხანაკით ვერ გაიგებ ცის ახარ მიწის ახარ ხან მიშისტი ხარ ხან ედიკიში ხარ და ეს ხალხს მიგინებ და რო გამოვიდა აი რა არამიჩი ღირსები ხარ და განა იმას მიადგა იქ ოპოზიციას. ა თქვენი ჟოპოზიცია დედავატირე რო ეთქვა. რა რატო გაიქცა? ფანჩატურიდან რატო გაიქცა ხალხი? ხო გაიქც გამოიქცნენ. ზოგი იმას შეეტენა, ზოგი იმას შეეტენა. სალომე სამადაშვილი მაჟორიტარად ხო ვერ გავიდა. იმიტომ რომ ხალხი ხო ამას ამას როგორ მიცემდა. პარტიით აიღო მანდატი და ამ ბოზანდარამ მიატოვა პარტია მანდატი რო აჩუქეს და შეეტენა ლელოს ერთი აშუაკლია წინ. და იქნება ეგა. ასო ყ ლელოში შევიდა. ეგ არის ეკალე. ლელოში სადაც არის გათახსირებული უსოფაშვილი. ეს ვიგინდარა, ყველამ რო პარტბილეთები გადაყარა, იმ დღეს შევიდა პარტიაში. ეს ვიგინდარა ესა. და იქ მეკოხტა პურწავება იმასთან, ინგა გრიგოლიასთან, ეს ვიღაცა პრასტიტუტკა. ნამუსი სადაგაკ შეკვტარზალო, შენ ხო ხალხმა არ აღირჩია. ხალხმა პარტია აირჩია იმ იმედით, რომ სისტემა შეიცვლებოდა ხო. შენ ის მანდატი მოიპარე და წახვედი ვიღაცა სულელთან. აი ესე გარბენ გამორბენაში ქართველი ძალიან მაგარია და არავინ სტაბილურ ცხოვრებას არ ინარჩუნებს. სტაბილურში არიან ფულის კეთებაში. დანარჩენი კაცო, რამდენი გამოიცვალა პარტიები, აღორძინება, ის მემარჯვენეები, მემარცხენე დემოკრატები. ბურჯანაძეს პარტია მე რამდენი გადაირქვა სახელი, ეხლა იცით რა, ეხლა ერთიანი საქართველო ქვია. ხან ბურჯანაძე დემოკრატები იყო, ხან ბურჯანაძე ევროპელები, ხან ბურჯანაძე ამერიკელები. რა ვიცი რა არ გამოიცვალა ამ ხალხმა. მე ამას რამდენი ეტენებოდა ბურჯანაძემ უთხრა გუბაზას მე არაც მოვსა ჩემი უკანალი შენ ვერ დაგიტევსო აი ამიტომ გამოვიდა ადგა და სააკაშვილი ამას შეეტენა ისა თორე ეს ხო გახსოვთ ამას რო დაეშალა თავისი ეროვნული ფორუმი სათამადო და საყანწაო და სახაჭაპური პარტია რო ქონდა დაეშალა ისა მას მე რო იქ დაჯდა იქ გაერთიანებაში და კონფლიქტში შევიდა შარტავასთან იმის შარტავას შვილთან იმის ის არ გამოჩენილა აი ესეთი ვიგინდარა ყველა კი არ დაარქვა ამაში უკვე ნაგუბოზა. იმიტომ რომ მართლაც ბოზური ფსიქოლოგია გაკ. ბოზისთვის სულ ერთია ვის დაუწება. სულ ერთია უნთფული მიეცი. ამიტომ პოლიტიკური ბოზებით გაივსო საქართველო და ეს არის როუპავს ჩვენ ქვეყანას და თუ ღმერთმა არ გვიშველა ჩვენი საშველი არ არის.
ამიტომ მთელი აქცენტი ჩვენ პირადად მე და ჩვენაირებს ღმერთზე გვაკიცი რა გუბაზარის ვასაძე ვასაძე გამოვიდა კომბლი თავისი ოჯახის გადასარჩენად და ბიზნეს მხარდამჭერი ახლა გონიათ ეს ბიზნეს კრიჭაში ჩაუდგება ბიზნეს ხო რუსული პროექტია ვასაძე სომხურია გონიათ რას გვემაიმუნებიან ახლა გამოვიდა პატრიოტული მოტივებით რომ გამოდის ახლა კომბლითა და ჩოხითა და რა არის რომ საშიშროება იგზნება აი ამანდე ნაცები არ მოვიდნენ კაცო რაღაცა 53 აი სასწრაფოდ დაფშვნა ბიზინა და აბა გამოყარე ჯიგიტები გამოცვიდებიან პატრიოტები ესენი წართმევენ ხმას პირველ რიგში ოცნებას მაგრამ გაყალბება როწავა ესენი ყველა ხმას იმას მისცემენ და თავიანთ ფარელის ქუჩაში არ გამოიყვან გაყალბებას არ იტყვიან აი რატო გამოდიან ეგენი ასფალტზე არა ნახავთ თუ არა კიდე ერთხელ მორიგი განხიბლული ექნება იმ ქართველებს და ნახეთ როგორი განხიბლული იყო ის ცაგურიშულები და ისენი ვისაც იმედები ქონდა მაგის და ეგრეთ წოდებული ისტები რო არიან ამიტომ რა ჯანდაბადუენდათ ადამიანის ისტები ყოთ მოდით რა ჩვეულებრივი ადამიანი ყოთ ქრისტიანი თუ არ და ქვია ნომინალურად საქართველოს აგერ მეოთხე საუკუნიდან ქრისტიანი გავიცნოთ ქრისტე შემოვიყვანოთ ოჯახში გულში სახელმწიფოში დააწყნარდეთ დამშვიდეთ და არჩევნებში თუ წავალთ ქრისტიანული რწმენით წავიდეთ ქრისტეთი წავიდეთ და თუ ვერ დავინახეთ ქრისტიანი სადაჯერა სახში რა ვინ გეკითხები ახლა ჩვენზე არის დამოკიდებული გონიათ კანადაში ახლა ხალხზე არის არჩევნები გონიათ მართლა რომ კანადაში არჩევნები ხალხი შეგა აქ ყურყანა ხალხი ცხოვრობს ხახნო არა მე არ იცის რა არის ესა და საბჭოთა კავშირში გახსოვთ არჩევნები რო ტარდებოდა გეკითხებოდნენ ვინ არჩევნები ხო ტარდებოდა ჩვეულებრივად რადიო გაწყობილი იყო სკოლებში ბაღებში იყო მუსიკა დილის 8-9 საათთან გუგუგუგუნი საღამოს 8 საათამდე იყვნენ აგიტატორები დადიოდნენ არ გახსოვთ ეგ აქ არის ხალხი უფროს თაობის წარმომადგენელი რომელსაც ზეპირად იციან ხო გახსოვთ როგორი იყო არჩევნები გვეკითხებოდნენ ვის ირჩევდნენ წინ და წინ იმათი წამოყენებული კანდიდატი შეხვედრადი ჩაგდება მოდიოდი სახლში ფეხებზე გეკიდა იყო სიმშვიდე რატომ გონიათ რომ აი ახლა დღევანდელ ვითარებაში თქვენ გეკითხებიან ვინ აირჩიოთ თქვენ მართლა გჯერათ ეგ აი ეს არის საზიზღარი დემოკრატიული ესე იგი წყობის დემოკრატიული ფორმა რაც ევროპაში ყველაზე საზიზღარია ისტორიაში რო იცოდეთ ამას მე დიქტატურა მირჩევნია მაგრამ არა მანიაკალური დიქტატორა ერთი ტიპი და მორჩ დამთავრდა ეს რა არის ის ქემაც არ მატყუებს დიქტატორია ეხლა მე მოტყუებული ვარ მე უნდა ყველაფერს მევირჩევ და არ მე გამოყენებული ვარ როგორც ენდელეული ხო გამოიყენეს ეხლა ე ბარანები დმივლე მე და ავირჩი და რიგებში რო დგანან ეს ბოთე ხალხი მითუმეტეს იძულება მანდარ არის ვერა და ვერ მივახციეთ საქართველოსში სრული ბოიკოტი ამ თავრობას რა აბა როგორ გინდათ ეგ გააკეთოთ ახლა ხმლითა და თოფებით აღარ არსებობს ეგეთი რამე მხოლოდ და მხოლოდ ისეთი რამე რომ გააშავო თავრობა და ეს მართლა კაი წამოწყება იყო რომ გაყალბებული არჩევნები დააჯერე მოსახლეობამ პარტიები აირჩია და არა პიროვნებები პარტიებით ბევრმა მოიპოვა მანდატი და გაითესნენ და შევიდნენ იქა ბიზნესთან ერთ-ერთი ბოზანდარა ეს სამადაშვილი არის ეს მაჟორიტარად ეს არავის არ აურჩევია ხალხს ეს არ აურჩევია მაჟორიტარად ხო აი ეს ხალხს არ უნდა პარტიას მისცეს ხმა და პარტიის სიებში გუბაზასაც არავინ არ აირჩევდა პარტიას რო შეაფარა თავი და 36 მანდატი გაიცა იმ 36 სიაში ამასაც მოხდა თორემ ხალხი ასეთი დებილი არ არის რომ გუბაზა ვის რა შემაკათუნდა პარლამენტში ხო ახსოვთ ეს რა უცნებები ქონდა და ოხრენავდა სკამზე ვის არ თუნდა ეს ეს დეფექტიანი თავში რო სისულელეები აქვს ისტორიები ამ გონია რომ თვითონ მომდა თვითონ რა ომი შეუძლია ანტყობს ცხენზე ეგ ვერ შეჯდება 11-ს ვერ გაირმეს და ხეს ვერ გაიქნევს სიარულიც არ შეუძლია არაცილებია სუფრას ყანწი და ხაჭაპური ესეთი პოლიტიკოსები მაგრამ მომრავლებულა საქართველოში ამიტომ ჯერჯერობით ისე სანაგვი არის და დიდი ნაგავი არის პარლამენტი და ეს მენაგვეები რო წავლენ მენაგვეები არიან მხოლოდ მაგათვის ნაგავი არის ქართველი ხალხი თვითონ ამ მეზოვის ფუნქცია აქვს და ხვეტავენ ამ ხალხს გახვეტეს საზღვარგარეთ მოვა თაობა რომელიც ამას დედას უტირებს რა მაგრამ არა გურუ სულთანიშვილისნაირი თაობა ესენი გაყიდულები არიან თავისი დასავლური რაღაცა ლათინური ვოკაბულარებითა და რაღაცა სიტყვის მარაგებით იტყლარჭებიან და იტყლარჭებში გავა დრო და დედეტირება თამათაც შეუძრენ ბოლომდე ბიძინას და თბილისიკით რო არიხედებიან არსად და იხილავდნენ იმას ვითომ ეგ კორესპონდენტიც კი არ ყავდა პოსტევის კორესპონდენტიც არ ყავდა დმანიში ესენი რას იხილავს ტევე პირველს და იმას ქემაც გამწარებულები დარბოდნენ იქა და დედის გენება არაცთენი არცეთ ჟურნალისტი ესენი კიდე ზიანაკი და სხვის მოპოვებული მასალებზე ქირდაობენ ეს ვერ წავიდე გური მური და შური რო არის მან და წადი ერთი ნახე იქ რა ხდება ტრაქტორს ამოგარტყამ და სვანიც და ის თათარიც კიდე ესეთი პიჟონები არავის არ ევასება გადაიღეთ მოიპოვებენ საწყლები ისენი ის პირველ ხაზზე რომ მიდიან რა დღეში იყვნენ აი ტევე პირველის ფორმულასა და
თავარი არხის ჟურნალისტები იყვნენ. ესენი იმ მასალაზე დგანა და ქირდაობენ რა. ქირდობა ყველა შეგვიძლია კაცო. რატო არ ყავდა პოსტივის ლაფინაზე? შენი ჟურნალისტი წადი რა ხდება გაიგე. რათი მინდა სხვისი გადაცემის ანალიზირება რა. დებილები ვარ ჩვენ ვერ გავაკეთეთ მაგას. ვერ წავიდა ოდიშარია და ესე იგი რა ხდებოდა იქა? გაიგერთი რა ხდება იქა? ვინ ვის გადაეკიდა? რატო გადაეკიდა? არ ცილდებიან ოჯახს და თავის მივლენ დაჯდებიან იქა სახში წავლენ. ერთ ცოლოვნება კიდე ყოველთვის ჩეკრულობა და ერთიანობას ყოველთვის გაკურთხებელი ღმერთი ყავს. ერთიანობას სატანა არ აკურთხებს, იმიტომ რომ კურთხება სატანიდან არ არის. პირიქით, კურთხევის წართმევა სატანიდან. მაკურთხებელი ღმერთია. კურთხევა არის ესე იგი ისეთი სიტყვით ამოძრავება, რომელიც სიტყვაც ღმერთიდან გამოდის. რუსულში კარგად არის ბლაგოი სლოვა. ორი სიტყვა არის. ბლაგოსლავენი ბლაგო, ზმნა არის ბლაგო, სიკეთე, კეთება, ქმნადობა, ზმნა არის და სლოვა. სიტყვა რომელიც მოქმედებაში მოდის. აი ეგ არის რო თარგმნოთ კურთხევა ქართულად. სიტყვა მოქმედებაში. ხო და ახლა მითხარით, როცა სიტყვა შემოდის მოქმედებაში, რა მოქმედება არის, როცა შიოლაშვილი გაკურთხებთ თქვენ? თელი საქართველოს. აი რა ხო ناقოფით, ხე ناقოფითიც არის. ესე იგი, ნახეთ, სატანიდან არის ეგ ყველაფერი. პერეხვაც, ასე იგი, ჩაჭარას სატანა აკეთებს და ეს მოქმედება იწყება ნეგატიურად. ის რომელიც უფრო დადებითი სიტყვის შინაარსის შემცველი არის, იქცევა უარყოფითად და ეს გამოვლინდება მოქმედებაში და ნაყოფში. ნაყოფით მიხვდებით, რომ ეს ღმერთის კურთხევა არ არის. ღმერთის სიტყვის მოქმედება არ არის. ღმერთი ყოველთვის შენება არის, სიხარულია, სიყვარულია, მშვიდობა არის, დოლათი არის, კეთილდღეობა არის, როცა ღმერთი გაკურთხებთ. აი როგორ აკურთხა აბრაამს და ნახეთ მოქმედებაში სიტყვა მოვიდა. აკურთხა ხო? შენს მაკურთხებელს ვაკურთხებ და შენ მაწყებელს დავწყევლი. დაემახსოვრეთ ეგ. ამიტომ იყო მორწმუნე, თუ ამ ცოცხალი ღმერთის სიტყვებით არ ახარ გაჯერებული, შენი მორწმუნეობა არის სატანური. არაფერზე ნაყოფი ამას არ იქნება. ჯობია მაგას საერთოდ არ იყო არ გაეკარო და ისე იყო სეკულარულ ძალიან ესეთი ჰუმანისტი პიროვნება რა. იმედი ადამიანზე და ადამიანთა გაერთიანებაზე ხო? დემოკრატია საერთოდ ლიბერალების გაერთიანება. ლიბერალები კი ღმერთს უარყოფს, როგორც აბსოლუტური ატრონი და უფალი ამ დედამიწისა. ზოგადად საქართველოსი ლიბერალურ დემოკრატიული ალბათ სისულელეები არის და არის დაკატაკა. და არჩევნები მანდ არის კომიკური ის არის სიტუაცია. რა არჩევნები აღო ვინ მიგასუნინებთ მანდ როგორი ის არის ქოც-ნაცური დემოკრატია რო არის და ხა ნაც-ქოცური დემოკრატია და მეორე სახელებს გადაერქმევენ. თუ ახლა ალერგია გექნებათ ოცნებაზე გადაერქმევენ ამ სახელს. ადამიანები იგივე დარჩებიან. როგორც კომუნისტური პარტია სახელი აღარ არის, მაგრამ კომუნისტური დანატოვარი ნაბიჭრები, წითელი ეშმაკუნები და კომკავშირლები აღარ არიან, კაცო ჩამოგითვალოთ. აბა სააკაშვილი ვინ ეშმაკია? ესენი ვინ არიან კიდე ეს ღარიბაშვილები? ესენი არ არიან ეს კომკავშირლები, საბჭოთა კავშირში არიან დაბადებულები. უბრალოდ არ არის პარტია, კომუნისტური პარტია და კომკავშირული რაღაცა გაერთიანება არ არის. სიტყვა აღარ ამოიღეს სიტყვა ხმარებიდან და ადამიანები არიან. ადამიანება მაგ სიტყვის მაგურად სხვა სიტყვა დაერქვეს. არ მოგწონთ იმის გაერთიანება სამი სამი სიტყვა რო ქვია? ერთობა, რაობა, იმედი. კომბლე, რაინდი, კომბლე. კომბლე რაინდი გამოდის, აი ასეთი იმით რა. ერთობა, რაობა, იმედი. თარგმნოთ. ერთიანობა, ესე იგი ქართველების ერთიანობა, ქართველების რაობა გენეტიკური და იმედი ამ ერთიანობისა და რაობის განვითარებისა და გაგრძელებისა. ამას პოლიტიკურად გააფორმებს და კომბლით ოქტომბერში გამოვა, რათა ის საშურება ნაცმოძრობას რო ახლებს თავს, ამას ეშინი არ დაეტაკონო. და როცა ხმებს დაუშვათ წაართმევს ბიზნეს, ისე უკან დაუბრუნებს. თავარია ნაცებს წაართვა ხმა. ძალიან ბევრი ელექტორატი ეყოლება ამათ, ხო ესენი რო გაერთიანება მარში, პატრიოტთა ალიანსი, ეს რაღაცა ქართული ჩოხოსნები, ჩოხოსნების პარტიაც ამასთან იქნება, ქართული რაღაცა მართმადებლური ამასთან არის. ეს ყველაფერი ხო იცით რა არის? ის 43 პოლიტიკური ოლიმპიური შეჯიბრება ოქტომბერში, ბარიერი 43, ცოტა საგანგაშოა. ვაი და უცნობა 43 ვერ აიყოს. მაშინ მოთხოვნილების თანახმად 2022 წლის გაზაფხულისთვის უნდა დაინიშნოს რიგარეში არჩევნები. ეს კი ვისაწყობს? ამჟამინდელ პარლამენტის არც ერთ წევს არ აწყობს ესა, იმიტომ რომ მეორე თვით ვერ მოხდებიან. ძალიან სათუოა. ის არიან გაფანძებული ხალხში. ამას ვინ დათმობს? არ გადამრიოთ. კი არა, ოცნებობენ მერობაზე ახლა. აი ნახეთ რა საფეთქლებიდან დაეწყო უკვე ზდა ლოყებისა ვაშაძეს. არ მოგწონთ მისი პარტია? სტრატეგია აღმაშენებელი. ასტროენაცვლა, ესე იგი მუცლის აღმაშენება კუჭის და ოჯახის.
პოზიცია არ უარყავდეს ბიზნესს, ბიზნა აღარ იქნება. ეგ სულდგმულობს მაგ ხალხით. ბიზნას ბიჯგი არის პარლამენტში ოპოზიცია. მერე ოცნება იქნება ბიჯგი. ასე რომ ბიზნობა იქნება და იქნება. ბიზნობა სამკუთხია საპატრიარქოსგან, მღვდლებისგან. რას ამ კაცო ქვეყანა აზრები აუშენა მღვდლებს და ეგენი მაგას მოიშორებენ? თორე კაც მე მგონი საქართველოს მოქალაქეობა არ აქვს, იცი თუ არა? მე მგონი კი არა ნამდვილად ესე. იმიტომ რომ არ გასამართლდება ეს საქართველოს კანონმდებლობით. არ არის საქართველოს მოქალაქე. საფრანგეთის მოქალაქეა. ესეა პაესარი იმუნიტეტი. და არც каранტინა პრეზიდენტი როყავს, არც იმას დაუდვია საფრანგეთის მოქალაქე. რომ ძდადოს პასპორტი, დაბადებით იქ ფრანგია. დაბადებით ეს არ შეიძლება არავის. ამის წაშლა არ შეიძლება. ასე რომ რამდენად უტენო უნდა იყოს საქართველოს სახელმწიფო, რომ უცხო ქვეყანაში დაბადებული ქალი არის შენი პრეზიდენტი. ახლა ამაზე მეტი პარადოქსი მე არ ვიცი რა. რომელ ქვეყანაშია ხალხნო ეგა? თითქოს ახლა საქალეთეა მოწყდა საქართველოსში. ეს მაჯლაჯუნა არ დაგესვა ცომეხი. ყველაფერი უცნაურობა საქართველოსში არის როგორც სახელმწიფოში. ეს რა სახელმწიფო საქათმე არის. იმიტომ გაამრავლეს მელიები მანდა. მერათ რო გამომიცხადა სა მელია და სამი თვე ციხეში იჯდა და დაიტანჯა სულ შოლტავდნენ დღე და ღამე აფურთხებდნენ და იყო ცემატყება. რა ციხე იყო? ეს რა სიმულაცია იყო? ვისატყუებენ? 3000 კაცი მიეჭრა, დასაჭერა, რა დაჭერა, რის დაჭერა? ეს ხო დადგმული სპექტაკლი იყო. როგორც ის იყო დადგმული სპექტაკლი, ღირსების ცოცხები. როგორ აუპატიურებენ ციხეში ადამიანებს? ესეც ხო სპექტაკლი დაიდგა ხალხმა. ხო გადაყლაპა მოსახლეობამ ინტერნეტისა და ტელევიზიის მეშვეობით. ხო აიუბედურა თავი. ეხლა ისე ვინშა გვინდა, გრიშა გვინდა? აგი ღირსება აყარა მოსახლეობას. თონაც ერი ვერ გარყეულა რა უნდა თვითონაც არიციან და ზოგი ისეა დაბნეული აღარაფერი აღარც მიშა უნდა აღარც გრიშა და აღარი თვითონ აითესა უკვე იქიდან გაიქცა რა გადაირია რა კაცო ვეღარ გაიგო რა ხდება თვითონ კი არიან კარგად რა გაინაწილეს როლები და ხან მე ვიქნები სათავეში ხან შენიყავი ხან თუ არა და ვატრიალოთ ეს კარუსელი გარეთაც ყავდეს ხალხი და არის რა თუ არ დაჯდები პარლამენტში გარეთ ახალ ფშვიტინო ფული და ყველაფერი და ხოლმე მეტი რა აგინდა მე ვერ გავიგე ცხოვრობს ადამიანი აბა ახლა ნაცვლაშვილის ცოლი არ წავა ახლა იტალიაში მოხცების მოსავლელად არაფერი არაკლია. შვილი ყავს და აგერ დიდ პოლიტიკაში ამზადებს. ბურჯანაძეა და გამოიყვანა ანზორიკო. დიდი პოლიტიკოსია ეგეც. ტელევიზორებში გამოდის, ლაპარაკობს, პარტია აქვს. უბრალოდ მანდატი არ გაიმეტა ბიძინამ და თუ ჭკვიანად მოიქცევა მიცემს. რა პრობლემა ეგ? ახალგაზრდა კაცია და ძალიან ბიძინობა არის, შეიძლება გამოკრას თუ დედამ არა, შვილი ჩანაცვლებს და ვიხილოთ ანზორიკოც ან ადგილობრივ არჩევნებში რომელიღაცა ბიუროკრატი და მე რაღაცა შეიძლება პარლამენტში და ერთის კამი ამასაც ყველა იჯდა იმის კამზე და რა დააშავა ამის ტრაკმა ამას ტრაკი არაბია თუ რა პარლამენტის კამება ბევრ ტრაკი გამოცვალა და ეს ჩვენი უბედურება ის არის რომ ტრაკების ქვეყანა შეიქმნა უკვე საქართველოში სიმბოლური დატვირთვით აი ეს არის ჩვენი უბედურება და ვერა და ვერაშენდა კანონიერი ქვეყანა კანონით მართვა ვერ ისწავლა ქვეყანა და რო კითხოთ ის არის მოწმუნეერი მოწმუნე არა ის არის კიდე ერთი რა მესიანისტური იდეებით არის. უცნაური ის არის. ვასაძეს იმედი როა ქართველებს გადაირევი. აი უძაღლო ქვეყანაში კატებს აყევე. ვასაძემ რა უნდა კარ ნახევრად გიჟია კაცი. ლექსები აქვს დავში რა და დააყენებული ლაპარაკი. ჯერ როგორ ლაპარაკობს დააკვირეთ. აი ეს არც პოლიტიკოსია არაფერი არ არის. ეს უბრალოდ გამოვიდა მიშველე დამეხმარის ვარიანტში. ეს გამორიცხულია რა ეს ვერ წარმომიდგენია ჩინოვნიკად. არც ლექსიკონი აქვს მაგისი. ინტონაციები ძველი ბიჭისა აქვს. გატყლარჭულია. ვერ გაიგებ ვინ არის. და იყო წყნარად მშვიდად და იძულებით გამოიყვანეს. ეს მართლაც იძულებით არის გამოყვანილი. სთხოვა არ გამოდ დამეხმარიო. გამოჩნდება სულ მალე. ვისი მოთხოვნილებით არის ეგ? და მორიგი ხაფანგია. და საქართველოში ძლავრობს უსაქმურები. აი თელი აპარატი ეს არის წურბელების ერთიანობა არის პარლამენტი. ეს სამინისტროები, აი სამხედროები, პოლიცია, ეს ყველაფერი არის რა ვიცი რა ზედნაჩენია კაცო. საფუძველი გამოაცალეს და ესენი არიან რა გულაობენ. ლარებს ახლა რომელიმე ვასაძე იცხოვრა, ჯერათ რომ მაგას ახლა ბანკებში ლარები აქვს. ყველაფერი ჩადებული აქვს უძრავ მოძრავი ქონებები და სულ თელი ეს ყველაფერი არის ქონებათ აქცია. თუ გონიათ ბიზნეს ექნება ახლა ლარები მუთაკაში შენახული. აა საერთოდ ლარი საერთოდ ხელში არ დაიჭერენ ეგენი. იმიტომ ლარით ვერსად ვერ წახვალ. საქართველოს თბილისში კიდე რა თუნა ლარი ბიზნა ივანიშვილს. ხوარი კარტავებს ახლა ლარით. ე შემოუყარა ჯოქს. აი რო უნდათ ხალხს, ჩვენი ფული, ჩვენი დროშა. აჰა. რა დროშ შემოგცა ლენინმა, წითელი გრძელტარიანი. აჰა, რა დროშ შემოგცა. ეს დროშები ჩამოარიგა სააკაშვილმაც და რა დროშ შემოგცა მიშიკომ. აჰა, წითელი ჯურისტარიანი. არის ესეთი ისე. და უხარია ჯოქს, იცი ლარი გვაქვს, იცი პასპორტი გვაქვს. რა ჩემთან გადაგინა პასპორტი ალარიგე ცხოვრება მინდა მე არა ლარი და პასპორტი კიდე რა
დამოუკიდებლები ვართ, დემოკრატები ვართ. ძალიან დემოკრატია არის რა. დემოკრატია არის ყველგან რა, დემოკრატია არა ისაკიდერთი რა. გვახი და იხვი. პატრიოტ ალიანსი როგორც განავალს რო გალესავ კედელზე, ისე არის გალესილი რა ეს პატრიოტ ალიანსი. მისი ჭაჭანებაც აღარ არის. პარლამენტში ფაფუ გაქარა. და სახელები რო გამოიცვალეს, ევროპული საქართველოს 4 წარმომადგენელი ხო დაჯდა იქა. ევროპული საქართველოს პარტიის წარმომადგენლები არ არიან. მანდატები ამ პარტიით აიღეს, დაჯდნენ იქა და გადაიკეთეს. აი ნახეთ რა სკურნიკია ქართველი რა. ასე რომ რა ვიცი, რა გითხრათ, ჩამოკარგებ რო უყურეთ ამას გული შეგიწუხდებათ ესე რა. ასე ჩალაგამოვლებული დატოვეს ბოკერია და მისი ცოლი და უგულავაც გაიქცა მაგას და მიშა შეეტენა. ეს უგულავა ხო მაგასთან იყო რამდენს ყვიროდა. ეხლა ამათ შეეტენა. მეატოვა ბახრაძემაც იქა, ეგეც კაი ვიგინდარა სომეხია სხვათა შორის ეს ტყილატარებს ჩემ გვარს, ეგ არის ტყუილი ჩვენ გვარს. არასოდეს ეს ქართველი არ იყო და არც გურულია და არც რაჭველი. ეგ არის კოჟოჟა სომეხი. ეს არის ჩვენი უბედურება რა, რომ შემოგვეპარენ ლურჯი მელიებივით. სანამ საღებავი არ გაუვათ, ვერ მიხვდებით რომ ლურჯი არის ეს მელა და მელა არის მტაცებლურა და მამაცაღლი და ცბიერი. ესეც გამყიდველზე გამყიდველი, როგორ მეატოვა ისა და გადაჭდა იქა. ეს უსუფოვი ეს რესპუბლიკური პარტიის თავჯდომარე როგორ მეატოვა და შევიდა ლელო. ერთი ყდამატე და ეგ ახარ შენ ახ. ლელო პარტია და უსუფაშვილი რა და მისი ქაჯანაცოლი კიდე რა. როგორ დამაჯერებ ხოლმე რაჭველი ქალი ზოგადად თათარს აყვებოდა. ასე რომ მაგის ხიდაშელობის საკითხიც გასარკვევია ჯერ კიდე. ვიკულებ ჯერ ამ საკითხს. რამდენად რაჭველი ეგ ქალი თინა. თათარს როგორ წაყვა ეგა რაღაცა რაღაც არც გარეგნობა უარგა და ვაგონები ბეყე კაცი არის. კომუნისტი და დიკიჩი და ყველანაირად პროსტიტუტკა რა. ყველანაირად. ვის უნდა ენდო საქართველოსი გადაირევით? აი იდეისთვის არავინ არ მოსულა რა. აი იდეა მაგარი რაღაცა იდეის ერთგული როა ერი. ეი ყუჭის იდეით მოდიან ოჯახის გადასარჩენად. შვილებმა იქონა ისწავლოს, შვილიშვილებმა აქ არ ძლები იქა. ამიტომ არის აკოკოჩებული და სულ აი ეს პოლიტიკური სეისმური ეს არის საქართველოსი. აი სურყევები არის რა. როდის ჩამოიმთხლევა ეს დამოკიდებული არა როგორ განვითარდება ახლა სეისმური პოლიტიკური რყევა საქართველოში. ყოველ წელიწადს რო არის. ახლა შემოდგომას დაიწყება კიდე. არაფერი კარგი რო არ ელოდება ეკონომიკური თვალსაზრისით და სოციალური თვალსაზრისით ქვეყანას, მაგაზე მტკიცება არც არის საჭირო ხო? არაფერი კარგი. ხა ტერიტორია არის, იქნება, ჩვენამდეც ყოფილა, მაგრამ ტერიტორიაზე ვინ ააშენებს სახელმწიფოს 20-30 წლის მერე და 50 წელს ეს საკითხავია. ქართველები გარბიან მანდედან და რამდენი ხალხი დაიბადა გარეთ რა. აი 30 წლის მანძილზე გარეთ ისეთ რამდენი ქართველია დაბადებული, რომლებიც ინტეგრირებული არიან იმ ქვეყნებში სადაც წავიდნენ. და გაუსვივდა თავი ამ ჩვენ პრეზიდენტს, ამ დამპალს, ამას ერთსაც, მეორესაც, მესამესაც, რომ როგორ დაკარგეს ეს ნამატი. ნამატს ვკარგავთ. აურთულეს ყველაფერი. რატომ არაძლევთ მოქალაქეებს პასპორტს ეგრევენ? ესეც ლიმიტირებულია ეს დარძაღლი. ერთხელ რომ მოიჭრა ეს პასპორტი ლიმიტირებულია. თუ დაიბადა გარეთ ხალხი ჯერ მარტო რუსეთში რამდენი არის. რასაცვალებ ამ რუსეთში გადახვეწილ ქართველებს, მიეცერა ეს მოქალაქეობა რა. ვასაცეს კი აქვს პასპორტი რუსული. მიეცერა ეს ქართული პასპორტი არ შეიძლება ყველა დაიბადა საქა აღრიცხვაზე აიყვანა საელჩოები რო არიან და რატო ართულებ ამას? რა თუნდა ამდენის ეს ის რაღაც გადასახადი და 100 ევროა თუ რაღაცა და ყოველგვარი გაჭირების გარეშე ეგრევე შეიტანე რომ ეს ქართველი არის და მოქალაქე. გავადრო და მაინც ამით შეიძლება რაღაცა იყოს. თუ 100% და რაღაც გარკვეული პროცენტი მაინც შენარჩუნდება ჩვენი მოქალაქეები. ახლა კი ვკარგავთ ჩვენ მოქალაქეებს. ვერადა ვერ შევაგნებენ ამ თავკომბალა სააკაშვის და იმიტომ არის ეს აგენტი ნომერი პირველი. და ვერავინ ვერ შეიმუშავა ეგა რომ დააკარგე ხალხი გარეთ დაიბადა ხახნო. ძალიან ბევრი ბავშვები დაიბადა, ჩამოყალიბდა და გაითქვეფა ჩინელებთან, იმეებთან. დავკარგეთ ესე ხალხი, დავკარგეთ და ეს რა პატრიოტები არიან, მე ვერ გავიგე. მანდამაინც მადგავამრავლოთ შვილები, ვასაცესავით. იცი რა ეს რა არის ასეთი სირთულე? მე შენ გეტყვი რამე წილში ჩაგიჯდება შეკტარძაღლო რა არის? მანდ ვიცი არის მოქალაქე ისაკავს მშიერი და ის აზვაგერეთ. მიეცი რა ეს ორმაგი, მიეცი ავტომატურად ვინც არის ესე ქართველი გახადე რა მოქალაქე, დედაყავს ქართველი ან ერთი ან მამა, მიეცი ამასაც რომ არ დავკარგოთ. არა თქვენ არ მომიყვდეთ რა. პირიქით გადიან და გადიან იკარგნენ სამაგეროთ ჩინელებს აძლევენ მანდა და ზანგებს და აქართველებენ ზანგებს მანდა. მალე ჩვენ სირიაზეში ვქნებთ აფრიკული რაღაცა კონგლომერატი, აი აფრიკული ნამდვილად რა. ასე გვიყურებს და ევროპა. ჩვენ გვიყურებს როგორც ეგზოტიკურ რაღაცა ხისტავიანებს.
განსაკუთრებით თბილისს რო გაცხდებიან, ნახავენ რომ აბორიგენები არიან იქა. მესტნი აბორიგენები რა, აი ეგზოტიკა რაღაცა, ჩამოხეული კაცი ჯავა იქა, მთრალი, ბარბაც ბარბაცით რომ მიდის. ნახავს იქა ევროპიდან, აი ნახე აბორიგენი. რომ ისეთი განსხვავებაა თბილისსა და აი მოშორებულ პერიფერიებს შორის, რომ გადაირევით რა, რა ზგვანან იქ ხალხი, ან რა უბედურებაა, როგორც ავსტრალიას და კანადას თავისი აბორიგენები ყავს და პარაგვაის და ურუგვაის და ჩილეს. ასე არის უკვე საქართველოში, ქართველი აბორიგენი არის. აბორიგენია ქართველი, სოციალური გაგებით ვიძახი და არა იმ სემანტიკური წარმოშობის. სოციალური ტერმინი ეს. აი ისეთ დონეზე დაიყვანე, რომ თითქოს ვიღაცა არის ძველი, განუვითარებელი. ხე, აი ვერ განვითარდა ეს. აქაური ავსტრალიელი აბორიგენის განუვითარებელი ავსტრალიელია. ძირძველი, რომელიც ვერ ჯერ ჩაეწერა იმაში და გაასწორა სხვა, ვინ შემოვიდა სხვები. ბრიტანეთიდან, შოტლანდიიდან, ირლანდიიდან და ადგილობრივი ვიღაცა გაუბედურებული არის ეგზოტიკური განზოგადოება. მე მას სურათს გადაიღებთ. აქ არის კანადაში კიდე ესეთები. ამერიკაში არის ინდიელები, ვერ შევიდა ინტეგრაციაში. აი ქართველებიც ეგრე არიან. ვინც ვერ ახერხებს ინტეგრაციას თბილისში, ქალაქურ იმაში, აბორიგენი არის ის. და ევროპელები მიდენ სამოგზაუროთ, მაკას უყურებენ, თას როგორ შეერწყმის ადამიანი ჯიხს როგავს რა. არ ვიცი, ფასადზე თუ ამას არ უყურებს, არ ვიცი რა. ვერა და ვერ გავზარდეთ და ვერ გავაკეთილჩობილეთ ჩვენი ეროვნების ხალხი. არა, ძალიან მოწყდა რა. გადახედეთ აი თბილისში მაცხოვრებელი, იმიტომ მორბის მანდ და არავის არ უნდა აბორიგენობა და უნდა განვითარება. აგე რა, მეინსტრიმებით გაივსო, ტელევიზია განსაკუთრებით. და ყველას არ შეუძლია ჩამოსვლა იქ დარჩნენ რა. აი ომალოში, ხევსურეთში, თათუშეთში, სვანეთში, ზემორაჭაში აბორიგენები, სააწყლები, ჟღვინტლიანები, ჩამოხეული უკბილოები, გაუბედურებულები. 40 წელს ხალხი შეხედა და გეგონება 80 წელს არის რა. ხო, ერთი კბილი არა პირში, რა უბედურებაა ესა. და ევროპელებს უხარიათ რა. აკა აბორიგენები ამათაც ყოლია, გაი. ამიტომ არის თბილისი არის მოსახლეობის ნახევარი ცხოვრობს მან დრო იცო. დავა დრო და ალბათ ეს საქართველო იქნება თბილისი. ეხლაც ესე არ არის. მეტი ყურადღება მაგას არ აქვს. დანარჩენი გინდ ყოფილა გინდა რა ეხლა. ვითომ ბათუმი მოინდომა სააკაშვილმა და ისა აი. სააკაშვილის აზრები კიდე ესე კრემლის აზრები იყო, მაგის თავში კრემლია კიდე რა. ტყილა აგინებს პუტინს ეგა, ეგეც პუტინის ნაბიჭვარია რო იცოდეთ. ედიკასა და პუტინის ნაბიჭვარი ეგ. თუ გონიათ ეგ რამეს წარმოადგენს დაანცხები, დებილია რა ძრო გადის ისეთი სისულელებს ლაპარაკობს. აი ახლა დღესაც არის ლაპარაკა რო შეხო. მე მელია და ეს რომელი ქათამი იყო, მანდ მე მელია კი ვიცი რომელი იყო. ქათამი რომელი იყო, არ ვიცი ახლა, რა ვიცი. და თუ ორივე ქვეყანაში ორმაგი მოქალაქეობა, საქართველოს არა აქვს ორმაგი მოქალაქეობა, ეს არის პრეზიდენტის პრეროგატივა, ეგ ანიჭებს. ამიტომ უნდა დატოვო საქართველოს მოქალაქეობა, როცა ხდები სხვა ქვეყნის მოქალაქე, ოფიციალურად ესეა. ამიტომ იძახი, ჩვენთან უნდა მიიღონ ორმაგი მოქალაქეობა, რომ არ დავკარგოთ ჩვენ გასული ხალხი გარეთ. აი ვინც მოქალაქეები გახდა სხვაგან, გასტერბაიტერებზე არ ვრცელდება ეგა. გასტერბაიტერები მოქალაქეებად ითვლებიან. ისინი მე შულებს იქ საცალიათ ეხლა წავიდნენ, შულები მანდატოვეს ძევლები. ხო, მე ვლაპარაკობ რომ გავიდნენ გალები, ბიჭები, ცოლები მოიყვანეს, ავიდნენ ცოლშვილით, იქ გააჩინეს შულები. ბევრია ასეთი. ესე იკარგება და მან გამრავლება არ ხდება ახლა. ვასაცა გამრავლება მან და ახლა ბატონების გამრავლება რა თქვენ ახლა ყმებად ცხოვრებას მან რა აზრი აქვს. დღეს ამით შემოიფარგლოთ, ჩემო კარგებო და დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.